გულშია. დილა მშვიდობისა საქართველოს. დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. მშვიდობის. კვირის პირველ სამუშაო დილას თქვენთან ერთად დავიწყებთ მერაბ ყუფარაძე, ნიკა ტაბატაძე და ეკა სამხარაძე. გისურვებთ ეს დღე თქვენთვის განსაკუთრებული იყოს, რადგან კვირას როგორც დაიწყებთ, მე ისე გაატარებთ, ასე რომ მაქსიმალურად პოზიტიურად, ხალისიანად და წარმატებებით უნდა დავიწყოთ ეს დღე. ჩვენ მაყურებელს დავუპირდეთ, რომ ორშაბათი დილიდან იქნება საინტერესო და არასთავარია კარგი განწყობა. რა გველოდება გადაცემაში, ამას კი ანონსების სახით გეტყვით. მსოფლიოს 275 მილიონი მცხოვრები, ანუ ყოველი მე-20 ადამიანი წელიწადში ერთხელ მაინც მოიხმარს ნარკოტიკს. ეს პლანეტის მოსახლეობის 5,6%-ია, რაც გერმანიის, იტალიის, გაერთიანებული სამეფოსა და საფრანგეთის მოსახლეობის მთლიან რაოდენობას უტოლდება. 12 მილიონი ინექციური ნარკომომხმარებლის 14% შიცის დიაგნოზი აქვს, 6 მილიონი კი ჰეპატიტითაა დაავადებული. ბოლო პერიოდში ბევრს საუბრობენ ახალ ნარკოტიკზე, რომელიც ქართულ ბაზარზე გამოჩნდა. რა იციან მის შესახებ სპეციალისტებმა, გადაცემის მთავარ ნაწილში ამაზე ექიმ ნარკოლოგთან ერთად ვისაუბრებთ. Sweet Memories კომპანია, რომელიც ხელნაკეთ კედლის საათებს აწარმოებს, მასალა ძირითადად ხისაა და მასზე სხვადასხვა გაფორმებებია. მომდევნო საათში Sweet Memories დამფუძნებელს შევხვდებით, თუმცა ეს ყველაფერი არ არის ჩემი უკულელეს დამფუძნებელი იქნება ჩვენი სტუმარი, რომელიც ასევე უკულელეს მოიტანს, აკაკეთებს უკულელეს. ანუ საქართველოში შეიძლება რომ დამზადდეს უკულელე, ქართული უკულელე და საინტერესოა ეს უკულელე ზე არ გამიგი არასდროს როგორ კეთდება რა განსხვავებაა და ასე რომ საქართველოს დამზადებულ უკულელეზე მომდევნო საათში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ როგორც საათებზე ასევე უკულელეზე. დაველოდოთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, რამდენად სწორად შეურჩევს ჩვენს პატარას მატრასს. სწორედ ამაზეა დამოკიდებული მოზარდის ხერხემლის სწორი განვითარება. ჩვენს ბაზარზე ძირითადად ორთოპედიული მატრასებია წარმოდგენილი, თუმცა ნაკლებმა თუ ვიცით, რომ საჭიროების შემთხვევაში აუცილებელია ორთოპედიული მატრასი გამოვიყენოთ. ანი მარგანია მოგყვება უფრო მეც მომდევნო საათში თემაზე, ასე რომ გირჩევთ არ გამოტოვოთ მისი სიუჟეტი. ქალთა მიმართ ძალადობა საერთაშორისო პრობლემაა. სხვადასხვა ქვეყანა განსხვავებულად ცდილობს ოჯახში ძალადობის შესახებ ცნობიერების ამაღლებას ხელი შეუწყოს. გადაცემის მეორე ბლოკში მოგიყვებით იტალიაში გამართულ განსაკუთრებულ გამოფენაზე, რომელიც სწორედ ამ საკითხს ეძღვნება. და მოვიდა ის დრო, რომ გავიგოთ. დადგა სპორტის დრო. რამდენად იყო აქტიური და აქტუალური სპორტის მხრივ შაბათ-კვირა. და დღესაც მნიშვნელოვანი თამაშობდა საქართველოს წყალბურთის ნაკრებს. ძალიან მაგარი ამბები გვაქვს ქალაქბურთიდან, ჩვენი ლეგიონერების შესახებ და ამაზე გვექნება ვრცელი საუბარი. დღევანდელი დღეს მერაბის თქმის არ იყოს მნიშვნელოვანია ეკა, რადგან დღეს საქართველოს წყალბურთის ნაკრები ითამაშებს რუსეთთან, არც მეტი არც ნაკლები თან. გარდა იმისა, რომ რუსეთი ამ მერაბ და აქვს თავისი დატვირთვა დამატებითი, აქვს ასევე სატურნირო მდგომარეობის გათვალისწინებით სერიოზული მნიშვნელობა, ასე რომ წარმატებები დღეს ჩვენს წყალბურთელებს. ასე ყველანაირი გაგებით უნიშნულოვანესი მატჩი გველოდება. ნამდვილად. დაველოდოთ, მადლობა. დაველოდებით ამ ყველაფერს. მანამდე კი შემოგვიერთდება გიორგი ცხადაძე, რომ გავიგოთ სად არის ის დილიდან სტუმრად, ვინ გააღვიძა და რა თემით შემოგვიერთდება. ჯერ ქუჩაშია იმისთვის, რომ გვაჩვენოს როგორი დილა თემა. ცოტა აღარ ცივა, ხო? ესეთი თბილი დილა იყო. აღარ ცივა ნამდვილად. ნამდვილად აღარ ცივა, თუმცა საქართველოში ჰაერის მკვეთრი ვარდნა არის გამოცხადებული. ამ ყველაფერზე გესაუბრებით, რა თქმა უნდა, ჩვენ შარტვებში. თუმცა მანამდე გეტყვით, რომ დღეს ძალიან საინტერესო ამბავს ვნახავთ პირდაპირ ეთერში. ჩვენ ერთხელ უკვე გქონდა სხვათა შორის სტამბიდან ჩართვა, თუმცა იმდენად კარგი გამოხმაურება ჰქონდა, რომ დღეს კიდევ ერთხელ ვესტუმრებით სტამბას. ამჯერად ვისაუბრებთ 2020 წლის ახალ გამოცემებზე, წიგნებზე ვისაუბრებთ, ასე რომ ცხელ წიგნებს დავამზადებთ პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად და რა თქმა უნდა ამინდის პროგნოზს გიამბობთ. რასაც ჩვენ არ გამოვტოვებთ, გიორგი. მადლობა და დაგიბრუნდებით ძალიან. პრობლემით. მანამდე რამდენიმე კულტურის სიახლეს გაგაცნობთ. 18 იანვარი ტიტების ეროვნული დღეა. ამის აღსანიშნავად ამსტერდამის ცნობილი კაშხლის მოედანი შაბათ სადღესასწაულო ტიტებით მოირთო. ორგანიზებისთვის სპეციალურად შეიქმნა ბაღი, რომელიც 2500 კვადრატულ მეტრს მოიცავს. აქ წარმოდგენილი იყო 200,000 სხვადასხვა ჯიშის ტიტა. ორგანიზებას ესწრებოდნენ პროფესიონალი მებაღეები და კომპანიები, რომლებიც ტიტებს აწარმოებენ. ისინი ერთმანეთს უზიარნებდნენ ცოდნასა და გამოცდილებას ყვავილის მოვლასთან დაკავშირებით. ნიდერლანდები არის მსოფლიოში ტიტების ყველაზე დიდი მწარმოებელი. აქედან ტიტა გადის მსოფლიოს 100-ზე მეტ ქვეყანაში.
ეს ლამაზი სანახაო იყო. ბევრი ტურისტის დაესწრო რა თქმა უნდა, შეიძინეს კიდევაც ტიტები და კარგია ესეც რაღაც. ой, დაკვნოთ ჩახვიდე დაესწრო ამ სანახაობას, ულამაზესია, რამდენი ფერი ირევა ერთმანეთში. მე რა განსაკუთრებულ რებრენდინგი დაიწყო ქვეყანამ ტურისტული, უკვე ჩვენ გვმართებს რომ მოიხსენიოთ ნიდერლანდებმა და არა ჰოლანდიამ და ტიტა დარჩა უცვლელ სიმბოლოდ, მინდა გითხრათ, ანუ თავარი ასოციაცია, რაც ტურისტს უნდა მოვიდეს ჰოლანდიის ახსენებისას არის სწორედ ეს და ალბათ წელს განსაკუთრებული მნიშვნელობაც ჰქონდა ამ ფესტივალს. ბატონ ნიკოლოზი გახდა ჰოლანდიის ნაკრების გულშემატკივარი, ასე რომ სამწუხაროდ ორმაგად საინტერესოა მისთვის ჰოლანდია ზოგადად. ლოს-ანჯელესში გრემის მუზეუმში წითელ ხალიჩაზე წარმოდგენილი ყველაზე მნიშვნელოვანი და დასამახსოვრებელი კოსტიუმებია. გამოფენილი ექსპოზიციაზე თავმოყრილია ორიგინალური ტანსაცმელი, რომლებიც ათწლეულების განმავლობაში წითელ ხალიჩაზე ცნობილ მუსიკოსებსა და მსახიობებს ეწვათ. გრემის დაჯილდოების წითელი ხალიჩა უკვე დიდი ხანია გახდა ადგილი, სადაც დიზაინერებს საშუალება აქვთ თავი გამოავლინონ და საუკეთესო ნამუშევრები წარმოადგინონ. ასევე ვარსკვლავები ხშირად ექსტრავაგანტულ იმიდს ირგებენ, რაც შოუს კიდევ უფრო მეტ სანახაობას მატებს. მუზეუმში წარმოდგენილია ისეთი ვარსკვლავების კოსტიუმები, როგორებიც არიან რიანა, ემი ვაინჰაუსი, კენი უესტი, მიშელ ობამა და სხვები, ასე რომ ესეც კიდევ ერთი საინტერესო ამბავი უცხოეთიდან წითელ ხალიჩაზე, მოკლედ თუ ხარ დიზაინერი, წითელ ხალიჩაზე ვინც გადის, ყველა გაკვირდება შენზე საუბრობს აბსოლუტურად ყველა იმ ვარსკვლავთან ერთად მოგიხსენიებენ. ახლა კიდე ერთ მნიშვნელოვან ამბავს გაგაცნობთ. თურქულმა გამომცემლობა ოტელომ სტამბოლში შუშანიკის წამების თურქულენოვანი თარგმანი გამოსცა. თარგმნელი ფანა ბექა ჭილაშვილია, თურქეთში მცხოვრები ქართველი ლიტერატორი და მკვლევარი, როგორც თავად მთარგმნელი ამბობს, ბოლო 5 წელია ქართული ლიტერატურის მიმართ თურქეთში ინტერესი გაიზარდა. ბევრი გამოხმაურება მოჰყვა ჩემს თარგმანებს, ყველაზე მეტად ერლო მახვლედიანის რომანს კოყო ქალაქში. ბექას ასევე ეკუთვნის ნაშრომი ქართველების ისტორია, წიგნი პოპულარულ ენაზე ატვდის თურქულენოვან მკითხველს, საქართველოს შესახებ ინფორმაციას ერთ-ერთი თავი, ქართველების თურქეთში მოხვედრის ისტორია და გადასახლების სირთულეებია. ამანი ალ-ხატადბე არის ბლოგერი, მუსლიმი ემიგრანტი იორდანიიდან. ის 9 წლის იყო, როდესაც 11 სექტემბრის ტრაგედია მოხდა. მაშინ მის ოჯახს, როგორც მუსლიმებს, სასტიკად გაუსწორდნენ და ოჯახი იძულებული გახდა იორდანიაში დაბრუნებულიყო. დღეს ამანს აქვს საიტი muslimgirls.com, სადაც ძირითადად ბლოგერებს წერენ მოხალისე მუსლიმი გოგონების სხვადასხვა პრობლემების შესახებ. სტატიები საკმაოდ მრავალფეროვანია და ბევრ თემას მოიცავს ალბათ. სწორედ ამიტომ საიტმა და ამანმაც მალე მოიპოვეს პოპულარობა, საიტს კითხულობენ ევროპასა და ამერიკაში. ბოლო წლებში ჟურნალმა Forbes-მა საუკეთესო მიღწევების სიაში შეიყვანა Muslim Girl პარტნიორობდა კომპანიებთან, როგორიცაა Orly და მიიღო დახმარება Malala ფანდიდან. ახლახანს Vayner Media-ს დამფუძნებელი გარი ვაინერჩუკი გახდა საიტის ინვესტორი, გოგონას მიშელ ობამამ სთხოვა სიტყვით გამოსვლა შეერთებული შტატების ქალთა სამიტზე. ამ დროისთვის ამას და მის საიტს ყავს ფანების დიდი რიგი, რომლებიც სოციალურ ქსელში სტატიებს აზიარებენ ჰეშტეგით #MuslimGirlArmy. და ამ ნიუსის შემდეგ ბევრი ქართველი მეგობარიც გამოუჩნდება ალბათ ამ პლატფორმას, იმიტომ რომ ნამდვილად ხალხმშოვანი ასე რომ იორდანიელი ამანი ესე მნიშვნელოვანი არცოჩაღი გოგონა. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ბავშვებიც გაერთიან დარწმუნებულები. ალბათ, ცოტა ხანში გიორგი ცხადაძე შემოგვერთება, თუმცა მანამდე ერთ ამბავს გეტყვით. 6 წლის წინ იოჰან ჰუბერსმა ააშენა ნოესკიდობნის სრულმეტრაჟიანი ასლი. ჰოლანდიელმა დურგალმა თავის გრანდიოზული იდეის რეალიზაციისთვის 3 წელი და 1.6 მილიონი დოლარი დახარჯა. კიდობანი უკვე გახდა დორდრეხტის მთავარი მიმზიდველობა. ახლა ჰუბერსი აპირებს გემით გაემგზავროს ღვთისმიწისკენ ისრაელში და ამისთვის ითხოვს დაფინანსებას. კიდობანის სიგრძეა 125 მეტრი. სიგანე 29 მეტრი, სიმაღლე 23 მეტრი. გემი დორდრეხტში სამხრეთ ჰოლანდიაში და როგორც მაგნიტი იზიდავს ტურისტებს მთელი მსოფლიოდან. იოჰან ჰუბერს სჭირდება 1.3 მილიონი ამერიკული დოლარი, რათა კიდობანი ისრაელში ჩავიდეს. გემს არ აქვს ძრავა, ამიტომ მისი ტრანსპორტირებისთვის აუცილებელია ბუქსირის დაქირავება. გემის 5 გემბანზე შეიძლება 5000 ადამიანი განთავსდეს. საკმაოდ მასშტაბურია, ხო? საკმაოდ მასშტაბურია ეს ყველაფერი და ხო, საკმაოდ დიდი ენერგია შრომა არის ჩადებული ამ ადამიანის მიმართ, ჯერ საერთოდ იდეა რატო გაუჩნდა. აი რომ დაიძრება უკვე ისრაელისკენ და გზაში იქნება მე კიდევ ამას სჭირდება ის, რომ ფინანსები შეგროვდეს. ჰოლანდია აქტუალური თემა არის, ხო? დღეში დილის ეთერში დორდრეხტი ტიტები ასე შეიძლება. ცხოველების ყავს ესე ხო, მაკეტები, ცხოველების შექმნილი
ფაქტია, რომ ნიჭიერი ადამიანია. იყოს აღქმა, ნუ ეს კიდობნის და ესეთი რაღაცებიც ხდება მოკლედ. ნახოთ, როდის დაიძრება ისრაელისკენ, როდის გავა და მე კიდე არაერთი ცნობა წამოვა შუა გზიდანაც კი რომ აი დაიძრა რო ჩავა მე ხო მთელი ამბავი ალბათ შეაგროვებს ადამიანებსაც ხო არ მგონია რომ მარტო წავიდეს იმიტომ რომ საკმაოდ ტევადი არის 5000 ადამიანი ეტევა ხო 5000 ადამიანი ეტევა წარმატებები მასაბა სხვა შეგვიძლია უსურვოთ ჩვენ გავაგრძელოთ გიორგი ცხადაძესთან ერთად მან დაგვიანოსა რა დღეს სტამბიდან შემოგვიერთდება და 2020 წლის სიახლეებზე ახალ და ცხელ წიგნებზე ისაუბრებს დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ეკა მერაბდანიკა მოგესალმებით და მესალმებით სტამბაში დაქტოვან მან ესე იგი მე ისე შემიყვარდა სტამბა და ისე შემიყვარდა აქაურობა და ზოგადად წიგნები მიყვარს ძალიან და უნდა გვიყვარდეს წიგნები იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მით უმეტეს როცა ორშაბათ დღეს ვიწყებთ ისეთი მაგარი ადგილიდან როგორ ადგილას ახლაც ჩვენ ვართ სტამბა დამანი ეს აუცილებლად იმას ნიშნავს რომ დღე გვექნება და კვირა გვექნება ძალიან წარმატებული პოზიტიური რაც მთავარია და ვიქნებით დამოხტულები დადებითი ემოციებით იმიტომ რომ აქ არის არაჩვეულებრივი სურნელი მინდა გითხრათ წიგნის სურნელია ამინდის სურნელი მე მოვიტანე ბატონ ზვიად კვარაცხელიასთან დილამშვიდობისა ბატონო ზვიად ესე იგი ჩვენი ერთგული რესპონდენტი ბატონი ზვიადი რომელიცაც ყოველთვის აქვს ძალიან მაგარი სიახლეები ასე ვთქვათ წიგნებში აბა რა ხდება დიდი მადლობა მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მადლობა იმისთვის რომ მუდმივად ჩვენთან ახართ და საუბრობთ წიგნზე სტამბა დამანი უკვე 10 წელზე მეტია რაც არსებობს და ყოველდღიურ რეჟიმში ბეჭდავს სხვადასხვა გამომცემლობის წიგნებს და მე მინდა წარმოგიდგინოთ რამდენიმე ახალი გამოცემა და მე მგონი თქვენ დაგაინტერესებთ ეს გამოცემა გაჩუქებთ კიდეც ეს არის უილიამ შექსპირის ჰამლეტი რომელიც აი პირდაპირ უილიამ შექსპირით დავიწყეთ დილა ჰამლეტის ახალი თარგმანი რაც მნიშვნელოვანია ლელა სამნიაშვილის თარგმანი რომელიც ფაქტობრივად 2 საუკუნე ელოდა ქართველი მკითხველი მაჩაბლის თარგმანი ვიცით ჩვენ ძალიან კარგად ეს არის ქართული თარგმნელობითი საუკეთესო ქართული თარგმნელობითი ნიმუში და ლელა სამნიაშვილი ზუსტად არ დაგიმალო და გეტყვი რომ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი პიესა არის და ჩემი ერთ-ერთი საოცნებო როლი არის ასე რომ ეს წიგნი აუცილებლად უნდა წავიკითხო პირდაპირ ეთერში მაჩუკა ბატონმა ზვიადმა მადლობა და ასევე ახალი თარგმანია მარკ ტვენის ჰაკლბერი ფინის თავგადასავალი ეს თარგმანიც ადრე არსებობდა მაგრამ ვფიქრობ რომ ეს რაც ჩვენ გამოცემა ინტელექტის სერიით გაკვეთილების შემდეგ საკითხავი შესულდა არის საუკეთესო თარგმანი იმიტომ რომ რაღაც პერიოდის შემდეგ აუცილებელია რომ ხელახლა ითარგმნოს სოფლიო ლიტერატურის შედევრები და რაც თავარია ეს ყველაფერი იბეჭდება სტამბა დამანში თან დავათვალიეროთ აქაურობა ზვიად და თან წიგნებზე ვისაუბროთ ესე იგი აი აქ ხედავთ ესეთ დანადგარს ძალიან დიდი დანადგარია რა არის ეს აი ამ დანადგარის საშუალებით ხდება წიგნის აკინწვა. აი ახლა ამ წუთას უბრალოდ მეორე ჩართვაში, როგორც ვიცი, ჩვენ ხო, მე წინას ბოდიში რო გაწყვეტინებ, ზუსტად შემდეგ ჩართვაში ჩვენ დავიწყებთ ესე ქრონოლოგიურად, როგორ იბეჭდება წიგნი, შემდეგ როგორ იკინძება, შემდეგ როგორ იჭრება და მე მგონი სწორად ჩამოთვალე, ხო ეს პროცედურა. აი ეს წიგნი უკვე მზადდება, ასაკინძად დაბეჭდილია, ჩვენ ნახავთ ბოლო ვარიანტის, ბოლო ნიმუშების უკვე ბეჭდვას და თეაგვასალიას ესპანური ენის გრამატიკა, რომლის გარეკანიცა როგორც ხედავთ უკვე მზად არის და ბოლო ჩართვაში ჩვენ ავკინძავთ ამ წიგნს. ეს წიგნი არის გამოცემა არტანუჯის ბოლო პერიოდის ბესტსელერი, რადგანაც როგორც ჩანს საქართველოში ბევრი ადამიანია ისეთი, ვისაც უნდა ესპანური ენის შესწავლა. და თეაგვასალიას ეს წიგნი არის ძალიან საინტერესო და სწორი და კარგი მეთოდით შექმნილი იმათთვის, ვისაც უნდა ესპანური ენის შესწავლა. ესპანური ენა არის ერთ-ერთი მთავარი ენა დღეს მსოფლიოში და ვფიქრობ ეს წიგნი ესპანური ენის გრამატიკა თეაგვასალიასი გაუწევს რაღაცნაირად მეგზურობას მათ, ვისაც
უნდა ესპანური ენის შესწავლა. ძალიან საინტერესოა. საბავშვო ლიტერატურა ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის აქცევთ ხოლმე დიდ ყურადღებას და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის ბავშვებს რომ შევაყაროთ კითხვა და ეს არ არის მარტო როგორ შევფუთავთ ალბათ ამაზე ძალიან დიდი მნიშვნელობაა თქვენზე დამოკიდებული, რამდენად მოეწონებათ თუნდაც ილუსტრაციებით, თუნდაც სხვადასხვა გაფორმებებით. ერთ-ერთი ესეთი მაგალითი არის ეს წიგნი და მე ვიცი რომ კიდევ გაქვთ საბავშვო ლიტერატურის სხვადასხვა წიგნი. ჩვენ გვაქვს ეს სერია გაკვეთილების შემდეგ საკითხავი და ასევე ვაპირებთ მომავალში რომ ამ სერიით და არა მხოლოდ ამ სერიით საყმაწვილო მოზარდების ცხოვრების ამსახველი როგორც მათ შორის ქართველი მოზარდების ცხოვრების ამსახველი წიგნები გამოვცეთ, მოვამზადებ და გამოვცეთ. აი თუ მოხერხდება ერთ ნიმუშს გაჩვენებთ. კი ბატონო, ზვიადი მოგვიტანს ერთ ნიმუშს, მანამდე კი მე გაჩვენებთ ამავე სერიით თამარ გეგეშიძის სული ჩიტი, რომელიც აი კიდევ ერთი ახალი ტირაჟი დაიბეჭდა. თამარ გეგეშიძე არის გამორჩეული თანამედროვე ავტორი, მისი ეს პირველი წიგნი იყო სული ჩიტი და ჩვენ ამ სული ჩიტთან ერთად ცოტა ხანში გამოვცემთ ამ ავტორის ახალ წიგნს. საშლელები. ფოტოშორის მე არ ვიცი ეს ავტორი. და ძალიან კარგი წიგნია, წიგნი რომელიც ეს წიგნიც და საშლელებიც, რომელიც მოზარდების ცხოვრებას, ვთქვათ 10-12 წლის ასაკიდან ზემოთ თინეიჯერული ასაკის ჩათვლით აღწერს, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება კარგია რომ ვითარგმნოს და უშუალოდ ამ ასაკის და მოზარდების ცხოვრების ამსახველი დასავლური ლიტერატურა, რაც იწერება ამერიკაში, ევროპის ქვეყნებში, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცნობდეთ და ჩვენ უნდა წერდეთ ჩვენს დღევანდელ რეალობაზე, იმაზე რაც ხდება საქართველოში, როგორ ცხოვრობენ ქართველი მოზარდები, რა უნდათ მათ, რომ გავიგოთ ის სათქმელიც, პრობლემებიც, მოусმინოთ ერთი სიტყვით მათ და ეს წიგნები არის სწორედ ამაზე, აი სული ჩიტი ბოლო პერიოდის ბესტსელერია და განსაკუთრებული მოთხოვნა და ინტერესი ამ წიგნზე დიახ. ზვიად, ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო წიგნების წარდგენისთვის, ჩვენი მაყურებლებისთვის, ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ ამ წიგნებს. ამინდის პროგნოზს წავიკითხავთ და შემდეგ ჩარტებში უკვე დავიწყებთ წიგნის ბეჭდას ესეთ ქრონოლოგიურად. ბათუმში მეგობრებო, +11 გრადუსი სითბოა ნავარაუდები, ფოთში ჰაერის ტემპერატურა ასევე 11 გრადუსამდე აიწევს. სოხუმი +11, ზუგდიდი +12, ხოლო ცაგერი +9 გრადუსი სითბო. მესტიაში სინოპტიკოსები 4 გრადუსს გვპირდებიან, ოზურგეთი +12, ამბროლაური +9, ახალციხე +5, ხოლო სამტრედია +4 გრადუსი. სხვათა შორის სამტრედიაში თოვს. ქუთაისში 10 გრადუსს გვპირდებიან სინოპტიკოსები, ხაშურშიც თოვს +4 გრადუსი, ბორჯომი +6, ბაკურიანი +1, ხოლო გუდაური +2 გრადუსი. ცხინვალში +5 გრადუსს გვპირდებიან სინოპტიკოსები, გორში ჰაერის ტემპერატურა 6 გრადუსამდე გათბება, თელავი +4, ხოლო რუსთავი +3 გრადუსი. ჩვენს დედაქალაქში თბილისში თოვლია ნავარაუდები +4 გრადუსი. ასე რომ დაველოდოთ, მე ძალიან მიხარია ჩვენი ამინდის პროგნოზი, თუ გაამართლებს და აუცილებლად გაამართლებს თოვს ჩვენს დედაქალაქში და ასევე სხვათა საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა კი მზეა ღრუბლებში ნავარაუდები. ასეთი ამინდი გველოდება მეგობრებო, საინფორმაციო გამოშვება შევა პირდაპირ ეთერში და შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით. აუცილებლად გიორგი დაგიბრუნდებით მომდევნო საათში. მოთოვს პრინციპში. ნახოთ რამდენად კარგად მოთოვს. ერთხელ მაინც ჩამოვარდეს. მეორე ფიფკი ჩამოვარდეს. მეორე სიტყვა ასრულდეს. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და სანამ სპორტის სიახლეებით ნიკა შენთან ერთად გავაგრძელებთ, მთავარ თემებს შევახსენებთ თემატური გადაცემის ჩვენს მაყურებელს. ვაიროს 2018 წლის გლობალური ანგარიშის მიხედვით ნარკოტიკის მოხმარების ყველაზე საშიში ასაკი ადრეული 12-14 წლები და გვიანი 14-17 წლები მოზარდობის პერიოდია. მოხმარების დონე პიკურ მაჩვენებელს 18-25 წლის ასაკში აღწევს. ბავშვები და მოზარდები უზრუნველყოფილი ოჯახებიდან ეგრეთ წოდებული კლუბურ ნარკოტიკს გართობის მიზნით მოიხმარენ. ხელმოკლე ოჯახების შვილებს კი ნარკოტიკი პრობლემებისგან გასაქცევად სჭირდებათ. მომდევნო საათში ექიმი ნარკოლოგი შემოგვიერთდება საქართველოში შემოსულ ნარკოტიკსა და პრობლემაზე სასაუბრად. რეალური სიყვარულის ისტორია, რომელიც მხოლოდ ჰოლივუდის ფილმებში გვაქვს ნანახი. მომდევნო საათში გაგაცნობთ ეტლით მოსარგებლე რუსიკო და მამუკა ჩაჩხანების ამბავს, რომლებმაც ახალი წლის ღამეს სახლში ტრავმირებული ძაღლი შეიფარეს და თავისთან დაიტოვეს. გაწმუნებული ვარ ძალიან ესე თბილი და რაღაცა ტკბილი ისტორია გულმოძრავი, ასე რომ
დაველოდოთ მომდევნო საათში. ჩვენ კი გავაგზავნებთ სხვა თემებით. დღეს ზაალ სამადაშვილის ახალი წიგნის პრეზენტაცია გაიმართება. წიგნის წარდგენა წიგნის მაღაზიას შაქრო-ბაბუაში შედგება. ადიოს დოსტოევსკი, ასე ქვია მოთხრობათა კრებულს, რომელიც საბჭოთა კავშირის ეპოქას ასახავს. წიგნში გაერთიანებულია მწერლის ძველი და ახალი ნაწარმოებები, პრემიას ავასმფლობელი ავტორის ახალი კრებული გამომცემლობა ინტელექტის მხარდაჭერით გამოიცა. ზაალ სამადაშვილმა 2016 და 19 წლებში საბას პრემია საუკეთესო პროზაული კრებულისთვის მიიღო. ეს გახლავთ მცირე ზომის კრებული, რომელშიც შეტანილია ძველი და ახალი მოთხრობები. აერთიანებს ჩემი მწერლის სურვილი, რომ თუნდაც მიახლოებითი წარმოდგენა შეუქმნა მკითხველს იმის შესახებ, თუ რა არის საბჭოთა ეპოქა, რა იყო საბჭოთა ეპოქა. აქ არის აღწერილი რა ეცვათ, რას კითხულობდნენ, რას უსმენდნენ, როგორ ქალაქებში ცხოვრობდნენ ადამიანები. საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის მეორე კორპუსში ფოლკლორის დარბაზი დღეს გაიხსნება. სარესტავრაციო სამუშაოების მიმდინარეობისას აღმოჩნდა შენობის უნიკალური კედლის მხატვრობა, რომელიც 1912 წლით თარიღდება. სამუშაოებში სამხატვრო აკადემიის კურსდამთავრებულები იყვნენ ჩართულები. დარბაზი იმითაა საინტერესო, რომ აქ თავს მოიყრის საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მოძიებული ფოლკლორული ჩანაწერები. დაინტერესებული პირებისთვის ჩანაწერების ციფრული ვერსიებიც იქნება ხელმისაწვდომი. პროექტი ფონდ ქართული გალობის ფინანსური დახმარებით განხორციელდა. მისი მიზანია ქართული გალობა სიმღერისა და ტრადიციული ხელოვნების სხვა დარგების მხარდაჭერა. ეს არის სახელმწიფოსა და კერძო ფონდის თანამშრომლობის ძალიან კარგი შედეგი. ჩვენ მოახერხეთ და სრული რესტავრაცია გავაკეთეთ სივრცისა, რომლის კედლები დაახლოებით 10 შრემდე იყო გადაღებილი კომუნისტების ეპოქაში და დაუბრუნეთ 1912 წლის სახე აი ამ სივრცეს. ძალიან სერიოზული და სკრუპულოზური სამუშაო იყო. ახლა კი განსაკუთრებული გამოფენის შესახებ გიამბობთ, რომელიც იტალიის დედაქალაქში იმართება. ქალთა უფლებების აქტივისტებმა გადაწყვიტეს კიდევ ერთი შთამბეჭდავი ფორმა ეპოვნათ და საზოგადოებასთან ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ არა ჩვეულებრივი ნახატებით, არამედ რენტგენის სურათების საშუალებით ესაუბრათ. რენტგენის სხივებით ასახული ძალადობა გამოვლილი ქალის სხეული კიდევ ერთხელ გაგვახსენებს, რომ ოჯახში ძალადობის აღმოსაფხვრელად ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. რა ისტორიები დგას გამოფენილი ფოტოების მიღმა უკვე ელენე ხაჭაპურიძის სიუჟეტში ვნახოთ. უხილავობა არ ნიშნავს ძალას. ამ სახელწოდებით იტალიის დედაქალაქში ქალთა ძალადობის წინააღმდეგ გამოფენა გაიხსნა. ეს გამოფენა განსხვავებულია იმით, რომ აქ ნაჩვენებ ფოტოსურათებზე ძალადობის მსხვერპლი ქალების ფოტოებს ვერ შეხვდებით. მათ ნაცვლად დაშავებული ქალების რენტგენის სურათებია წარმოდგენილი. ექსპოზიცია სულ 10 ფოტოს მოიცავს. ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელია ფოტო, სადაც კარგად ჩანს დანის კონტურები, რომლითაც კაცმა მის პარტნიორ ქალს მკერდში მძიმე დაზიანებები მიაყენა. გამოფენა ქალთა ძალადობის წინააღმდეგ არსებული ქსელის ორგანიზებით ჩატარდა. გამოფენის მოწყობაში ქსელს ექიმი მარია გრასია ვანდატორი დაეხმარა. ვანდატორი ქირურგია. ის წლებია სან-კარლოს საავადმყოფოში მუშაობს. ძალადობის მსხვერპლ ქალებს უფასო სამედიცინო დახმარებას უწევს. ასევე ეხმარება თავშესაფარი იპოვონ და მოძალადე ქმრებს თავი საბოლოოდ დააღწიონ. ექიმი მიიჩნევს, რომ ოჯახში ძალადობის ისეთი შემთხვევები, რომლის დროსაც მიყენებული ტრამვები სიცოცხლისთვის შეუთავსებელი არ არის, მნიშვნელოვანი სიგნალია და თუ ასეთ დროს ჩავერევით, ქალის ფატალური ძალადობისგან დაცვა შესაძლებელია. როცა მეკითხებიან, რას ვსაქმიანობ, ყოველთვის ვპასუხობ, რომ მე ვარ ქალი, ვინც სხვა ქალებს ეხმარება და ფემიციდის პრევენციას ცდილობს. ქალთა მიმართ ძალადობის თვალსაზრისით იტალიაში არასახარბიელო ვითარებაა. ევროპის საბჭოს ექსპერტთა ჯგუფის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში ნათქვამია, რომ ხელისუფლებამ დამატებით ნაბიჯები უნდა გადადგას ქალების ძალადობისგან დასაცავად. ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ პრობლემების მოსაგვარებლად მთავრობას, სახელმწიფო ინსტიტუტებს და არასამთავრობო სექტორს შორის კოორდინირებული მუშაობაა საჭირო.
ამ ფოტოებით ბოროტების ბანალურობის ჩვენება მინდოდა, რომელიც ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია. როცა ძალადობაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ყოველთვის ძალადობის ესკალაციას ველოდებით, სანამ მას ყველა არ დავინახავთ. ეს მიდგომა არასწორია. ძალადობა ძალიან ხშირად სახლში, დამალულად ხდება. რენტგენის სურათები არ არის მხოლოდ ფოტოები, მათ უკან რეალური ისტორიებია. გამოფენის ავტორებმა მსხვერპლი ქალების იდენტობები დამალეს, თუმცა მათი ამბები ნამდვილია. აქ იპოვით ქალის ისტორიას, რომელსაც მისმა პარტნიორმა მეგობრებთან ურთიერთობა აუკრძალა. ნახავთ ქალს, რომლის ქმარსაც არ ანაღლებდა, რომ მის ცოლს კონკრეტულ საკვებზე ალერგია ჰქონდა და მიზანმიმართულად ტანჯავდა ალერგიული საკვებით. ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ მომუშავე ქსელს 2018 წლის ოქტომბრის შემდეგ 160-მა ქალმა მიმართა დახმარებისათვის. 60 შემთხვევა ეკონომიკურ ძალადობას ეხება. ეს იმ ქალების ისტორიებია, რომლებიც ქფრების გამო ვალებში აღმოჩნდნენ და თავიანთი საკუთრება დაკარგეს. დანარჩენი შემთხვევები ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ძალადობას უკავშირდება. ცოტა სექსუალური ძალადობის და ადევნების შემთხვევები. გამოფენა რომში 6 თებერვლამდე გაგრძელდება. Sweet Memories კომპანია, რომელიც ხელნაკეთ კედლის საათებს აწარმოებს, მასალად ძირითადად ხისაა და მასზე სხვადასხვა გაფორმებებია. ჩვენი სტუმარია Sweet Memories დაფუძნებელი ირმა კაკიაშვილი და ასევე ჩვენთან ერთად დღეს იმყოფება სტარტაპერი, ჩემი უკულელეს დაფუძნებელი სეით ივანიშვილი, რომელიც ქალბატონი ირმას ვაჟია, დედაშვილი არიან ჩვენთან ერთად დილოსდობის და მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო ასეთი გაფორმებია ქალბატონი ირმა, თქვენ გითხავთ პირველ შეკითხვას. როდიდან დაიწყო Sweet Memories ასე ვთქვათ საათების წარმოება და საიდან გაჩნდა იდეა? ეს წამოწყება სულ ახალია, დაახლოებით 1 თვეზე ცოტა მეტია, სადღაც 6 დეკემბრიდან მქონდა, ასე ვთქვათ, პირველი გაყიდვა და გამოჩენა ბაზარზე. რაც იდეა, ძალიან ისეთი შემთხვევიდან დაიწყო, შევედი მაღაზიაში და ვათვალიერებდი რაღაც დაფებს და უცბად ფორმა მომეწონა რაღაც საჭრელი დაფის და იქიდან წამოვიდა. ნუ მე რა თქმა უნდა მე თვითონ შევქმენი ეს ფორმა უკვე უფრო დავხვეწე და გამოსtildeების საფუძველზე რაც ვქონდა ოჯახში. კი, ოჯახში. ყველა საათის ერთ-ერთი ფორმა. ჯერჯერობით ერთი და იგივეა. დიახ, ეს OOD-ის ფორმა, ზოგს ჰორიზონტალურად ვაკეთებ, ზოგს ვერტიკალურად და მე პოპულარული ნახატები გვაქვს ეს დატანილი პრინტი. ხო, ეს კიდე ცალკე თემაა, ხო, რაღაც ერთი ხაზიც უნდა შეინარჩუნო, იმიტომ რომ რაღაცა მსგავსება იყოს, ხო? ცნობოდეს თქვენი ნამუშევრები. პრინტებიც ხო, თქვა რაზე ფიქრობთ ხოლმე? ან განწყობიდან მოდის, ანუ ის რაც გადმოდის შემდეგ საათზე, რა ისტორია უდევს ამას? რა თქმა უნდა, აქ არის ძირითადად ჩემი საყვარელი მხატვრების, ანუ იმპრესიონისტების, ეს არის მონეს ნახატები და ვან გოგი, ანუ ჩვენ ხასიათში რა ჯდება და ზოგადად ძალიან უყვარს ხალხს ეს მხატვრები. ხო, პრინციპში 2020 წელი ამით იყო გამორჩეული, რომ ახალი საქმე დაიწყეთ. ხო, უკვე არის გამოხმაურება, ერთ თვიანი გამოცდილება როგორია? დიდი გამოხმაურება მოყვა ძალიან, საკმაოდ პოპულარული გახდა, ასე ვთქვა და მიხარია. კარგი გასაწყისია. ნამდვილად. გავაგრძელოთ უკულელებზე საუბარი, ხო? როგორ უნდა გაგიჩნდეს იდეა? ალბათ უკრავდით, არ ვიცი, საიდან წამოვიდა იდეა, რომ შეგექმნათ? ბავშვობიდან, ანუ მუსიკალური ინსტრუმენტების მიმართ სიყვარული მოდის ბავშვობიდან, დაიწყო სალამურით, მე გაგრძელდა გიტარა, პიანინო, აკორდეონი და მოკეთ მივედი საბოლოო ჯამში მივადექი უკულელეს. იდაიდან სხვა ინსტრუმენტებისგან განსხვავებით უკულელე ჯერ კიდევ მაინც პოპულარული არ იყო საქართველოში, რატომღაც ჩავთვალე რომ ამ ინსტრუმენტს საკმაოდ პერსპექტივა ჰქონდა და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ არ შევსწავლ. ანუ ქართული მომხმარებელობა ძალიან მოიწონა, მოკლედ დაიტაცა და შეიძლება ითქვას კმაყოფილი. ბოლო პერიოდში განსაკუთრებული პოპულარობით საკმაოდ უკულელე, ხშირ შემთხვევაში მე მინახავს მაგალითად რომ გიტარის ნაცვლადაც უკულელეს იყენებდნენ, სადაც ბოლო პერიოდში სადაც ყოფილა, ასე რომ საკმაოდ ხშირად უკვე შეიძლება ითქვას გიტარას აღარ ჩამოვარდება პოპულარობით უკულელე. მარტივია დაკვრა უკულელეზე რა დაიცოდებს. საკმაოდ მარტივია, განსაკუთრებით ვისაც გიტარასთან ამიან, სიმიან-საკრავთან ამის შეხება ქონია, ძალიან მარტივია დაკვრა, ანუ არ ჭირდება რეალურად დამატებითი სწავლა. საკმარისია რამდენიმე აკორდი უბრალოდ იცოდეს, რომ ამ სიმღერების შეასრულოს. უკულელეს გარდა სხვა საკრავის დამზადება გიცდიათ მანამდე თქვათ, რომ ის როგორ არის ვიფიქრე სიმართლე გითხრათ სხვა საკრავების, მაგრამ მივხვდი რომ ის ნიშა რომელიც არის აღებული კონკრეტული ამ შემთხვევაში უკულელესი
მერჩივნა ბოლომდე მივიყვანა ეს. და ესეც არის გაფორმებული სხვადასხვა პრინტით, ხო? გუნდა აღმენიშნა ეხლა. ეს არის ერთ და იგივე ტექნოლოგია გამოყენებული, რომელზეც ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, რომ რაღაცა სრულყოფილი სახე მიგვეცა, რომელიც ამ შემთხვევაში გამოგადგა როგორც საათებში, ასევე უკულელეს. კი. და მასალას აქვს ალბათ განსაკუთრებული მნიშვნელობა, ხო, რა ხეინება. ცხილი და წიფელი გამოიყენება ამ შემთხვევაში მასალა ზოგადად აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ფასიც უკულელის ადევს ისეთი, რომ მომხმარებელთვის იყოს მაქსიმალურად ხელმისაწვდომი, ესე ვთქვათ რა. ანუ ისეთი მასალები გამოიყენება, რომელიც არ ჯდება, ესე ვთქვათ, ძვირი და გვაძლევს საშუალებას, რომ კი. ქალბატონებო, თქვენ შემთხვევაში რა მასალა, ანუ ერთმანეთნაირი მასალებით აკეთებთ თუ არა? არა, ეს არის არყისხეა. არყისხის მასალა ეს ცოტა ოდნავ განსხვავებულია. კი, უკულელეს როდესაც დაიწყეთ, ალბათ რაღაც სპეციფიკას უნდა გაეცნო. ხო, ეს მარტივი არ არის, რომ დღეს მოგინდეს და ხვალ მოამზადო ეს ინსტრუმენტი. ამ მხრივ თქვათ ინტერნეტი იყო ძირითადი წყარო თუ საერთოდ? ძირითადი წყარო იყო, რა თქმა უნდა, ინტერნეტია, რომლის საშუალებითაც ვისწავლე ელემენტარული როგორ მემუშავა, იმიტომ რომ მაინც ეს ხო ხდებით, ანუ ჭირდება დამუშავება, ანუ ძალიან ბევრი პროცესია, სანამ საბოლოო სახეს მიიღებს ინსტრუმენტი. პირველ რიგში ინტერნეტი და მე საკუთარი ექსპერიმენტები, რა თქმა უნდა. შეიძლება შეგადობა რომ მოვისმინოთ თქვენთან. კი, რა თქმა უნდა. ეს არის ჟღერადობა, რომელიც გიტარისგან განსხვავებით უფრო ესე ვთქვათ, თბილი ჟღერადობა აქვს მისი გაბარიტებიდან, ზომიდან გამომდინარე. ეს არის მისთვის დამახასიათებელი. ძირითადად როგორ მოდიან თქვენამდე მომხმარებლები ისევ ინტერნეტით? მომხმარებლების ძირითადი წყარო მაინც არის სოციალური ქსელი, Facebook-ი, Facebook-ის რეკლამები, ესე ვთქვათ, საკმაოდ ეფექტურად და კარგად მუშაობს, თუ ესე ვთქვათ, სწორ კონტენტს, სწორ ფოტოებს და სწორად მიაზრდი ამ ყველაფერს. და ყველაფერს თქვენით აკეთებთ, ხო, ეს მომხმარებელზე გასვლაც, ნუ თავისთავად. დიახ, ანუ ეს ესე ვთქვათ, მუსიკალური და ბიზნეს კომპონენტი ორივე ამ შემთხვევაში ჩვენზე არის. ან მუსიკალურად თქვენთან გამართეთ თავიდან ბოლომდე, გარდა იმისა, რომ ააწყვეთ ეს ყველაფერი. საინტერესოა. გიცდიათ თქვათ, რა ვიცი, ქვეყნის ფარგლებს რო გაცდეს? კი ბატონო, არის ეს საერთაშორისო პლატფორმა ETSI, სადაც იყიდება ხელნაკეთი ნივთები. და ამ განთავსებული გვაქვს შენი უკულელეები, უბრალოდ პრობლემა არის ქართული, ესე ვთქვათ, წარმოებლებისთვის გაგზავნა, რომელიც საკმაოდ ძვირიჯდება და ეს აძვირებს თვითონ პროდუქციის ღირებულებას. ანუ ეს ჩვენთანვე არის ეს პრობლემა ქვეყნიდან გასვლასთან დაკავშირებით. როცა ვაგზავნით, ქვია, უცხოეთში ნივთს საკმაოდ ძვირიჯდება და ამიტომაც ვიცევს, რომ ფასი მოვამატოთ და რაც შესაბამისად გაყიდვებზე მაინც და მაინც კარგად არ მოხდება. თავისთავად. რაც შეეხება საათებს, თქვათ, მათი რეალიზება როგორ ხდება საქართველოში? ინტერნეტით ისევ თუ სხვადასხვა მაღაზიებში? ინტერნეტით ხდება, Facebook-ით ხდება, ჯერჯერობით და შემდეგ ვაპირებთ, აი ბაზრობები იმართება შაბათ კვირას და შეიძლება გავიდეთ კიდე და აუცილებლად გავა. ქუჩის ბაზრობები ხო ყველა სტარტაპერისთვის ნამდვილად ძალიან სერიოზული. ცნობადობაში ნამდვილად ეხმარება ცნობებს გადმოსა. გისურვებთ ბევრ წარმატებას. დიდი მადლობა რომ თქვენი გადაცემის სტუმრები დაგემშვიდობებით და გავაგრძელებთ. რამდენად სწორად ვარჩევთ მატრას ჩვენი შვილებისთვის, მთავარი მოთხოვნა მისი ზედაპირი იყოს მყარი და ბუნებრივი ქსოვილისაგან დამზადებული. არსებობს ორთოპედიული და კიდევ სპეცორთოპედიული მატრასები, მათ სწორ გამოყენებაზე უკვე ანი მარღანია მოგვიყვება თავის სიუჟეტში. მაშინ როდესაც ოჯახი პატარას მოლოდინშია, მშობლები მისთვის ტანსაცმლის, ეტლის, ჭურჭლისა და სხვა ნივთების შეძენას იწყებენ. თუმცა მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ბავშვისთვის საწოლია, რომელშიც თქვენი პატარა მინიმუმ 2-3 წელს გაატარებს. საწოლის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი კი მატრასია. მატრასის შერჩევის დროს აუცილებელია ყურადღება მივაქციოთ რამდენიმე მნიშვნელოვან დეტალს. ჩვენ ახლა გირჩევთ, როგორ შევარჩიოთ, სწორად როგორ გამოვიყენოთ და როგორ მოვუაროთ მატრასს. 6 თვემდე ბავშვის რბილ მატრასზე დაწოლა არ არის რეკომენდირებული მისი ჯანმრთელად განვითარებისთვის. სასურველია ბავშვის დავაწვინოთ მყარ ზედაპირზე. მატრასის სიმყარე განპირობებული უნდა იყოს ხარისხიანი და ნატურალური მასალით. აუცილებელია მატრასის ზედაპირი იყოს დამზადებული ჰიპოალერგიული მასალისაგან. რეკომენდირებულია ზამბარიანი მატრასი. მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ხარისხი. აუცილებელია თითოეული რკინის დეტალი შეფუთული იყოს სპეციალური დამცავით. შემირჩება იქნება ის, რომ პატარობიდანვე დავიწყოთ იმით, რომ არკვანში არ გაიზარდოს ბავშვი და იყოს აბსოლუტურად თავისუფლად, თუნდაც სპეციალურ საბავშვო იმაში, ლოგინში და მაგ დროსაც მაგ ლოგინებისთვისაც არსებობს უკვე მყარი მატრასები და როცა გადავა უკვე ჩვეულებრივ საწოლზე, ნორმალურ მატრასზე, ანუ რაც ახლა კომპლექტდება ნებისმიერი ლოგინი, პრინციპში ამას სპეცმატრასი არ ჭირდება. ჩვეულებრივი ჩვენი კომპანიებიც უშვებენ საკმაოდ ნორმალური ხარისხის მატრასებს. ყველა არის ორთოპედიული.
რაც შეეხება მატრასის სწორად გამოყენებას, მნიშვნელოვანია ის ყოველ წელს პატრიალოთ, რაც სიმძიმის სწორად გადანაწილებაში დაგვეხმარება და მატრასის ცვეთაც სწორად მოხდება. ასევე მნიშვნელოვანია მატრასის ამობრუნება. ბევრი მწარმოებელი ზაფხულისა და ზამთრის განმასხვავებელ ზედაპირებსაც გვთავაზობს. მნიშვნელოვანია მატრასის მოვლა, კარგი იქნება თუ მატრას სპეციალური გადასაკრავით შევფუთავთ. ნაჭერი აუცილებლად უნდა სუნთქავდეს, თუმცა მთავარი პირობაა ის წყალგაუმტარი იყოს. რაც შეეხება მატრასების მოვლას, რეკომენდირებულია ის კარგად გაწურული ტილოთი თვეში ერთხელ მაინც გავწვინდოთ. ასევე შესაძლებელია მტვერსასრუტის დახმარებით გასუფთავებაც. სჭირდება თუ არა ბავშვს ბალიში, ეს კითხვა ბევრ მშობელს უჩნდება, თუმცა 2 წლამდე ბავშვისთვის ბალიშის გამოყენება რეკომენდირებული არ არის. ბალიშში ხელს უშლის ბავშვის აღნაგობის სწორად ჩამოყალიბებას, ამიტომაც იგი არ არის რეკომენდირებული ახალშობილებისთვის. ჯანსაღ გარემოში სწორი ძილი ბავშვის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესია, ამიტომ საწოლის, მატრასის და ბალიშის შეძენისას უმჯობესია ყველა ეს დეტალი გავითვალისწინოთ. აუცილებელია რანჩების გათვალისწინება, გავაგრძელოთ სხვა თემით. საბოლოოდ დადასტურდა, რომ 2019 წლის დეკემბერში იტალიაში ნაპოვნი ქალის პორტრეტი გუსტავ კლიმტს ეკუთვნის. ნახატი ქალაქ პიაცენში თანამედროვე ხელოვნების გალერეაში ორმა მებაღემ იპოვნა. ისინი გალერეის კედელს სუროსგან ასუფთავებდნენ, როდესაც ლითონის გასახსნელი ყუთი აღმოაჩინეს, რომელშიც ცნობილი ნახატი იყო მოთავსებული. კლიმტის ეს კონკრეტული ნახატი 23 წლის წინ მოიპარეს, როგორც აღმოჩნდა, იგი თანამედროვე გალერეის კედელზე კვლავ უცნობია. ნახატი 66 მილიონ დოლარადაა შეფასებული. ქალის პორტრეტი გუსტავ კლიმტმა სიცოცხლის ბოლოს 1916-17 წლებში დახატა. 1925 წელს ნახატი ჯუზეპე რიჩი მიყიდა და 1997 წლამდე სანამ მას მოიპარავდნენ, გალერეაში ინახებოდა. ასე რომ კიდევ ერთი ანუ დაასახლებით იპარავდნენ, ვერ გაიტანეს ბოლომდე, დამარლეს დიდი ხანი ალბათ სუროში გახვალათ სურო მოედო და აღმოჩინეს და ასეთი სასწაული ისტორია აქვს, ხო? ნახატს პრინციპში მოპარვიდან, მერე დამალვიდან და აღმოჩენამდე. ხო და გავიდა საუკუნის ნახატია, ხო? 1916-17 წლებშია დახატული. ზუსტად საუკუნეზე უდმანეთი შედევრე კაცობრიობას უნდა ეკუთვნოდეს და რომელიმე ერთ პერსონაჟს, ხო? ეს შემთხვევით სუროში გაყვალი იყო. ხო და ესეც იყო, ხო? არ გამოუვიდათ რეალურად ის, რომ მიესაკუთრებინათ ეს ნამუშევარი, მართლა ამაზე ნამუშევარი. კი, ნამდვილად ძალიან კარგია და კარგია რომ აღმოაჩინეს და ახლა დაცული იქნება გალერეაში. 18 იანვარი კი ტიტების ეროვნული დღეა, ამის აღსანიშნავად ამსტერდამის ცნობილი კაშხლის მოედანი შაბათს სადღესასწაულო ტიტებით მოირთო, ღონისძიებისთვის სპეციალურად შეიქმნა ბაღი, რომელიც 2500 კვადრატულ მეტრს მოიცავს. აქ წარმოდგენილი იყო 200,000 სხვადასხვა ჯიშის ტიტა. ღონისძიებას ესწრებოდნენ პროფესიონალი მებაღეები და კომპანიები, რომლებიც ტიტას აწარმოებენ. ისინი ერთმანეთს უზიარებდნენ ცოდნასა და გამოცდილებას ყვავილის მოვლასთან დაკავშირებით. ნიდერლანდები არის მსოფლიოში ტიტების ყველაზე დიდი მწარმოებელი, აქედან ტიტა გადის მსოფლიოს 100-ზე მეტ ქვეყანაში. ლოს-ანჯელესში გრემის მუზეუმში წითელ ხალიჩაზე წარმოდგენილი ყველაზე მნიშვნელოვანი და დასამახსოვრებელი კოსტიუმებია. გამოფენილი ექსპოზიციაზე თავმოყრილია ორიგინალური ტანსაცმელი, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში წითელ ხალიჩაზე ცნობილ მუსიკოსებსა და მსახიობებს ეცვათ. გრემის დაჯილდოების წითელი ხალიჩა უკვე დიდი ხანია გახდა ადგილი, სადაც დიზაინერებს საშუალება აქვთ თავი გამოავლინონ და საუკეთესო ნამუშევრები წარმოადგინონ. ასევე ვარსკვლავები ხშირად ექსტრავაგანტულ იმიჯს ზრგებენ, რაც შოუს კიდევ უფრო მეტ სანახაობას მატებს. მუზეუმში წარმოდგენილია ისეთი ვარსკვლავების კოსტიუმები, როგორებიც არიან რიანა, ემი ვაინჰაუსი, კეინი ვესტი, მიშელ ობამა და სხვები. და რეალურად ეს აღარ არის მხოლოდ სამოსი, ხო? ექსპონატებია ეს კი. რომელზეც ხო მუშაობენ მთელი წლის მანძილზე დიზაინერები იმისთვის, რომ მერე ეს ყველაფერი წითელ ხალიჩაზე იყოს ნაჩვენები და მერე მოხვდეს პრინციპში მუზეუმში. თავისთავად, მსგავს დაჯილდოებებზე გარდა იმისა, რომ მიდიან ეს ვარსკვლავები იმისთვის, რომ თავიანთ სფეროში რაღაცა ჯილდო მიიღონ, არის შეჯიბრის სულ აი ამ კოსტიუმების და ჩაცმულობის და ნუ ეს ყველაფერი კიდევ როგორც აღნიშნული იყო, მეტად უფრო საინტერესოა. მიდის ეს ყველაფერი და იმაზე უფრო მეტად ზრუნავენ, რომ რაღაც გამორჩეულები იყონ და ორიგინალურები გამოჩნდნენ უფრო. ხო, სილამაზეზე მეტად მგონი ამ მიმართულებით უფრო ზრუნავენ. დრამხილა რეკლამას უკეთებენ იმ დიზაინერებს, რომლებიც მათ სამოს ურჩევენ, ნუ ეს წარმოუდგენელია. დიზაინერებს არ დებენ ამაში ნაკლებად. არა, ისინი ათენებენ დღეს და ღამეს ასწორებენ მაგისტვის.
ჩვენ კი გავაგზავნოთ გიორგი ცხადაძესთან ერთად, ის დაგვპირდა, რომ პირდაპირ ეთერში გვაჩვენებს პროცესს, როგორ მოდის ჩვენამდე წიგნები, ანუ როგორ დაიბეჭდება, აიკიძება, ყაში ჩაისმება და შემდეგ როგორ მიდის უკვე დასაყიდად. დილა მშვიდობისა გიორგი. კიდევ ერთხელ მშვიდობის კი. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ესე იგი, არაჩვეულებრივი პროცესია. მე ახლა ჩამოვედი პირველ სართულზე, ქვედა სართულზე, პირველ რიგში გაჩვენებთ ქაღალდს. ეს არის ის მასალა, რა მასალითაც იბეჭდება წიგნი. ზუსტად რამდენი კილოს შეადგენს ეს ქაღალდი? რაღაც დიდი არის. საკმაოდ ძიმეა და ეს ქაღალდი იჭრება, შემდეგ იჭრება და თავსდება აი ამ დანადგარში, რომლითაც იწყება ფაქტობრივად პირველი ეტაპი სტამბაში წიგნის ბეჭდვა. აბა დავიწყოთ წიგნის ბეჭდა. იწყება წიგნის ბეჭდვა. ჩვენ როგორც წინა ჩართვაში ვთქვით, ბეჭდავთ თამარ გეგეშიძის სულით შიტს, ეს ახალი ტირაჟია, ბოლო პერიოდის ბესტსელერი გამომცემლობა ინტელექტის სერიაში გაკვეთილების საკითხავი, აი უკვე დაიწყო ამ წიგნის ბეჭდვა. როგორც ხედავთ, სრული სისწრაფით ამუშავდა ჩვენი დანადგარები. ბეჭდავთ სრული სისწრაფით, მე ასევე გაჩვენებთ რამდენიმე ახალ წიგნს. მოდით ან ვაჩვენო, იქით გადავინაცვლოთ და თან ვაჩვენოთ წიგნები. ახალ წიგნებს გაჩვენებთ, ეს არის თომას ვულფის მოხედე შენ სახს ანგელოზო. პირველად ქართულ ენაზე გამოიცა დიდი ამერიკელი მწერლის დაკარგული თაობის ბრწყინვალე წარმომადგენლის თომას ვულფის რომანები მოხედე შენ სახს ანგელოზო და მეორე რომანი ასევე შინ ვეღარასოდეს დაბრუნდები და ასევე ჩვენ ხელახლა ვბეჭდავთ თან საკითხავის სერიით გამოცემულ წიგნებს 180 ამბავი ილია ჭავჭავაძეზე, 200 ამბავი გალაქტიონზე, უცხოეთში დაკარგული ქართველები. ეს არის ძალიან საინტერესო და თავისებური სერია, თან საკითხავი, რომელთა ყველა წიგნი დაბეჭდილია სტამბა დამანში, არტანუჯის სერიაა და ამ სერიის ფარგლებში სხვადასხვა თემაზე, სხვადასხვა პიროვნებაზე არის ამბები. ძალიან მოდი ჩვენს ოპერატორს ვთხოვ, რომ აჩვენოს ეს პროცესი როგორ იბეჭდება წიგნი. აი ესე იბეჭდება, აქ ისე იგი თავიდან შედის ჩვეულებრივი მუცელი და შემდეგ აქ გამოდის. ამის შემდეგ რა ხდება ზუსტად? აი ამის შემდეგ ჩვენ უკვე გადავინაცვლებთ ზევით, სადაც ეს დაბეჭდილი ქაღალდზე დაბეჭდილი წიგნი აიკრიფება, წიგნის ფორმა მიეცემა და ასევე ჩვენ ნახავთ როგორ იკინძება წიგნი და საბოლოო სახეს როგორ იღებს. პარალელურად ძალიან ბევრ წიგნზე მუშაობენ სტამბა დამანში, თუნდაც მხოლოდ არტანუჯისა და ინტელექტის წიგნები რო ვთქვათ, ჩვენ ძალიან ბევრ სერიაზე მუშაობთ, იქნება ეს ინტელექტი 25 წლისა, აკრძალული წიგნების თავრო, გაკვეთილების შემდეგ საკითხავი, სხვა კლასიკა, ასევე კონკრეტული მწერლების ბესტსელერები და გახმაურებული წიგნები, გაბრიელ გარსია მარკესის, ხალით ჰოსეინის, ნინო ხარატიშვილის, ქართველი ავტორების გამორჩეული ნაწარმოებები, როგორც რომანები, პოეზია, დოკუმენტური პროზა. ზუსტად არ შემიძლია არ ჩაგეკითხო. სულ ახლა ხანს, ანუ ახალ წელს ფაქტობრივად გაიმართა წლის 2019 წლის შემაჯამებელი, ესე ვთქვათ, გამოფენა წიგნების და ფესტივალი. საახალწლო ფესტივალი ერქვა, როგორც მახსოვს ამ ფესტივალს. როგორ ჩაიარა და ვიცი რომ ძალიან ბევრი რამე გქონდათ მაშინ დაგეგმილი. ფიქრობ ძალიან წარმატებულად ჩაიარა ჩვენს გამომცემლობებს. ჰქონდა ბევრი სიახლე წარმოდგენილი და რა თქმა უნდა ამ პროცესში ერთია როცა წიგნი მომზადდება და უშუალოდ სასტამბო ფაილი მზად არის ელექტრონული, მაგრამ მეორეა სტამბის მხარდაჭერა. აი ესე იგი საიტნოტის რეჟიმში, როდესაც გვინდა რა თქმა უნდა წლის ბოლოსკენ რომ ბევრი ახალი წიგნი მოესწროს, ის წიგნები რომელსაც პირდები მკითხველს და მთელი წლის განმავლობაში მოლოდინი იყო, თუნდაც აი თომას ვულფის რომანებზე ძალიან დიდი მოლოდინი. შემდეგ ჩართვაში გავაგზავნოთ სხვა წიგნებზე საუბარი და შემდეგ ჩართვაში უკვე გადავინაცვლებთ, სადაც აკინძვას გავაკეთებთ. აიკრიფება ეს წიგნი, მომზადდება ის წიგნები, რომელზეც ჩვენ პირველ ჩართვაში ვსაუბრობდით, ზოგიერთი რეპრინტის სახით, ზოგიერთი ახალი გამოცემა აიკრიფება და შემდგომ უკვე აიკინძება და
ძალიან დიდი მადლობა. მე კი ამინდის პროგნოზს წაგიკითხავთ მანამდე მეგობრებო და გეტყვით რომ ბათუმში +9 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა 11 გრადუსამდე აიწევს, სოხუმი +11, ზუგდიდი +12, ხოლო ცაგერი +9 გრადუსი სითბო. მესტიაში სინოპტიკოსები 4 გრადუსს კვირდებიან, ოზურგეთი +12, ამბროლაური +9, ხოლო ახალციხე +5 გრადუსი სითბო. სამტრედიაში თოვლიან ნავარაუდები 4 გრადუსი სითბო, ქუთაისი +10, ხოლო ხაშური +4 გრადუსი ტემპერატურა. ბორჯომში ჰაერის ტემპერატურა 6 გრადუსს მიუახლოვდება, ბაკურიანი +1, ხოლო გუდაური +2 გრადუსი სითბო. ცხინვალი +5, გორი +6, თელავი +4, ხოლო რუსთავი +3 გრადუსი ტემპერატურა. თბილისში ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუსამდე გათბება. აი ესეთი ამინდი გველოდება მეგობრებო საქართველოს მასშტაბით. ეკა, მერაბ. დიდი მადლობა, გიორგი. 1 საათი თქვენშტობებით. დილა ფორმულაზე არის კოოპირდაპირ ეთერში. დილა შვიდობისა. და გავაგრძელოთ მოდი სპორტის სიახლეებით. კიდევ ერთხელ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს, ვინც ახლა გაიღვიძა და ახლა შემოგვიეთ. კი ბატონო, ამჯერად ცოტა ორიგინალური მეთოდიკა გვექნება. ჩვენ მოვიძიევთ სადა ყოველ შემთხვევაში შემირჩია 10 ყველაზე ორიგინალური და საინტერესო სპორტული ფორმების კომპლექტი. რომელსაც ბოლო პერიოდში ჰქონდა კი რომ თამაშეთ, რომელსაც ჰქონდა ყველაზე მეტი გამოხმაურება. მერაბ ბევრისთვის ალბათ ეს არაერთგვაროვანი საკითხია. ბევრს მოეწონა, ბევრმა პირიქით გააკრიტიკა გემოვნების ამბავია და მოდი ჩვენ შევაფასოთ ეგასთან ერთად საინტერესო იქნება მე მგონი როგორი ვითარება ამ კუთხით. პირველი სპორტული ფეშენი გვაქვს ხო? კი, უნდა იყოს ბილბაოს ატლეტიკის, რომელიც 2004 წლისთვის დააპროექტეს ბასკეტში. დარიო ურსაი, ასეთი დიზაინერია, რომელმაც შექმნა იდეა სისხლის ლაქები გამოსახული ბილბაოს მაისურზე. ისე მე მგონი კონცეფციას უნდა მოყვარდეს რატო გადაწყვეტა ეს მიმართულება. ხო, გეთახმები ეგა, მაგრამ არავითარი ახსნა ყოველ შემთხვევაში ამასთან დაკავშირებული მე ვერ ვიპოვე, უბრალოდ ბასკები არიან და სავარაუდოდ მებრძოლის სულისთვის ხაზგასმა სურდა. ერთადერთი იდეა, ხო, არც მე მგონია რომ ლამაზია თან ყველაზე ცუდ ფორმების სათელში მოხვდა. და ალბათ დიდი ხანი არც გასტანა, ხო? მოგვარცევა ამას რაღაც წლებიც, თუ წლებიც ვერ. აი, ვერ წლები ეგა იყო ერთ სეზონზე გათვლით, თუმცა იმდენად უარყოფითი გამოხმაურება ჰქონდა, რომ რამდენიმე თამაშის მე საერთოდ ამოიღეს. ანუ დიზაინები ხო ერთი სეზონით იქნება ზოგადად და ანუ ერთი სეზონი აქვს, არ ვიცი. ხო. ბეტონო. შემდეგი ფორმა არის დეპორტივო პალენსია, კიდევ ერთი ესპანური გუნდი, როგორ მაინტერესებს თქვენი რეაქცია ამ ყველაფერზე. სუპერ. აი, ასეთი ამბავია, ეს საგარეო და საშინაო ფორმების კომპლექტი. კუნთოვანი მასა ესე მოინახე და საინტერესო რომ ეთამაშები. წინააღმდეგეს რა რეაქცია ქონდა, როდესაც ფეხბურთელები ასეთ ფორმებში. ვერ გეტყვი, სამაგერო ამ შემთხვევაში შემიძლია გითხრა კონცეფციის შესახებ. აქ იდეა არის შემდეგნაირი, რომ მოთამაშეები მზად არიან, რომ საკუთარი კანიც კი გაიღონ წარმატებისთვის. ხო, მაგრამ არა დიდია, მაგრამ იდეას ემსახურება, ხო? იდეას ემსახურება, კი ბატონო. საინტერესო. ჯგუფური ფოტო მაინც ძალიან ხო, ტელეგუნდი რო დგას ძალიან საინტერესო. ნუ ესპანელები დომინირებენ ორიგინალური ფორმების სიაში. შემდეგი გუნდი არის კამერუნის ფეხბურთელთა ნაკრები. სპონსორი გახლავთ პუმა და ამის ორიგინალობა მდგომარეობს იმაში, რომ არ აქვს მკლავები, ხო, უბრალოდ გამორჩეული სხვათა შორის მაისურია და აი იცანი მე რა ახალგაზრდა. კი, სამუელ ეტო, კი ბატონო. ჩვენი ძველი კარგი მეგობარი 2002 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე იყო, როდესაც ასეთი ანუ ხელების გარეშე სასწავლო. მე არ მახსენდება სხვა შემთხვევაში. არ დარწაო შემდეგნება. ვერც მიხვდები რა სპორტის სახეობაა ხო თუ. რო არ იცოდე ხარო შეხედავ შეიძლება აი ეს ფორმები სამწუხაროდ კამერუნის ფედერაციას მიუვიდა სანქცია FIFA-ს მხრიდან რომ არ შეიძლებოდა ამ ფორმებით თამაში არა და მსოფლიოს ჩემპიონატისთვის ემზადებოდნენ და აპირებდნენ რომ ასეთი ორიგინალური იდეით გასულ. კი, პუმა არის ტექნიკური სპონსორი და სწორედ პუმას დიზაინერების თავში დაიბადა ეს იდეა, რომელიც მერე FIFA-მ კაცრად დაბლოკა. კამერუნის ნაკრების შემდეგ ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი ორიგინალური კომპლექტი ფორმების, კოლუმბიელი ქალბატონი ველობრბოლელების. ეს ყველაზე მაგარია საერთოდ. კი ბატონო, შორიდან რომ დაინახავ რაღაცა უცნაური ხერხული მომენტია, ხო? გარდა იმისა, რომ ეს ფორმაა, ხო? თუმცა არიან ველობრბოლელები, კოლუმბიელები და ძალიან მარტივი საქმეა, ხო, რატომ გადაწყვეტეს აი ამ დიზაინით გამოსვლა. ყველაზე იოლი და მარტივი გზა ალბათ ყურადღების მისაღებად. სპორტსმენებს ამ დროს არც აძლევენ ალბათ უფლებას იმის, რომ აირჩიოს, ანუ არ ითქვას თუ აქ ამის სავარაუდოდ არა, სავარაუდოდ არა, ეს იმიჯ და PR კამპანიაში შედის უკვე სპორტსმენისას ალბათ ნაკლებად ითვალის. ვინც ქმნის ამ პროდუქტს, თავიანთი ხაზი აქვს და
დაახლოებით ერთი სტილის მაისურები აქვთ ზოგადად, მაგრამ მე მგონი შეცდომებიც ბევრი აქვთ, ხო? ანუ რაღაცა შეიძლება ის კანის ფორმა თუ ტყავგამძვრალი ადამიანი გათვალა იყო, მაგრამ ამ გოგონების შემთხვევაში მე მგონი უბრალოდ რაღაც შეცდომა დაუშვეს, რომ ვერ გათვალეს რაღაც ფერები, როგორ დაჭდებოდა. უბრალოდ ყურადღება მიიქცეს. ეგეც ამბავია, რომ არ გაცნობთ. ხონდეთ შემდეგი ფორმა გახლავთ კიდევ ერთი ესპანური გუნდი კულტურა ლეონესა, რომელმაც ორიგინალური დიზაინი შეარჩია. სმოკინგების ფორმაში გამოწყობილი ფეხბურთელები ორი კომპლექტი იყო, შავი გახლავთ საგარეო, თეთრი საშინაო. აი ესეთი საინტერესო დიზაინის მაისურები შექმნა ხუმილმა ტექნიკურმა სპორტსმენმა. ძალიან ცნაურია. არა საფეხბურთოა, ხო, რო შევხედოთ, მე მგონი მხოლოდ არა სპორტული ზოგადად, სპორტის თემატიკაში არ ჯდება. კი ბატონო. მაგრამ ორიგინალურია. და შემდეგი უბრალოდ გუნდები აღარ ხო ჩვენ ყავს ერთი გამოკვეთილი ფეხბურთელი ამ შემთხვევაში მეკარე მექსიკელი ხორხე კამპოსი, რომელიც თავისი ორიგინალური სტილით 90-იანების სტარტზე ყოველთვის გამოირჩეოდა. უყვარდა ოდნავ თავისუფალი სტილი, ხედავთ ეს კომისია არჩევანია. კი, ეს კომისია არჩევანია. პერსონალური ნახეთ და დასაფასებელია, როცა ადამიანს ეს შინაგან სამყაროს გადმოსცემს ამ თავის ჩაცმულობას. როგორ ადამიანს არის? მართალია, შეიძლება ძალიან ნორმალური და კარგი მეკარე იყო, სანაკრებო საკლუბო დონეზე ჰქონდა მშვენიერი კარიერა და ყოველთვის გამოარჩევენ ხოლმე სწორედ ამ ჩაცმულობის გამო. მადლობა. კარგი იყო, საინტერესო იყო და უცბად ერთი მახსენდება ნაპოლის რამდენიმე წლის წინ, 2-3 სეზონის წინ ნაპოლის მაისური თუ გახსოვს ჯარის კი ბატონო. ჯარის თემატიკით, ასე რომ კაპას შემოგდება. კი და ასე რომ იყო ესე შემთხვევები და მადლობა ძალიან საინტერესო იყო მასერია თუ მოგეწონათ. კი ბატონო, შეიძლება. ჩვენ კი კულტურის თემებით გავაგრძელებთ. მარტინ სკორსეზეს ქართველი საოპერო მომღერალის ალმეჯიკი ახალ დოკუმენტურ ფილმში უნდა რომ გადაიღო უბრალოდ სურათი ამერიკული იტალიური კოპროდუქცია და ის 2019 წელს ნიუ-იორკში წმინდა პეტრეს ტაძარში გადაიღეს. ფილმის პრემიერა იანვრის ბოლოს იგეგმება. სკორსეზე იკვლევს თუ როგორ იმოქმედა ამერიკულ კულტურასა და საზოგადოებაზე ემიგრანტების ხელოვნებამ და კულტურამ. That for me has always been synonymous with America itself. America at its very best. და იმედია ჩვენს გვექნება საქართველოში ამ ფილმის შეფასების შესაძლებლობა. თან სკორსეზეს ბოლო ფილმმა ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა აირიშმენმა და გვაინტერესებს შემდეგი ნამუშევარი როგორ იქნება. ხო, ეს დოკუმენტური მიმართულებაა, მაგრამ მაინც დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესოა. გავაგრძელოთ. ვეტემენცის მთავარმა დიზაინერმა დემნა გვასალიამ ახალი ხაზი წარადგინა შემოდგომა ზამთრის 2020 წლის კოლექციის ჩვენების დროს მედიის ყურადღება მოდელებმა მიიქციეს, რომლებსაც გვასალიას ახალი სამოსი ეცვათ. ეპატაჟურმა დიზაინერმა არც ამჯერად დაარღვია ტრადიცია და ჩვენებაზე მისულებს საინტერესო შოუ წარუდგინა. ჩვენებაზე მოდელებს ისეთი გრიმი ჰქონდათ გაკეთებული, რომ სოფლიოში ცნობილ ვარსკვლავებს გავდნენ, მაყურებლებს ეგონათ, რომ ჩვენებაში მონაწილეობას იღებდნენ კეით მოსი, ნაომი კემბელი, ჰოლივუდის კიდევ ერთი ვარსკვლავი ანჯელინა ჯოლი და სნუპ დოგი. ასე რომ კიდევ ერთი ხო აი ანჯელინა ჯოლის გავდა ძალიან. კეით მოსი. მოკლედ ხო, ძალიან კარგი ის არის. მორიგი ორიგინალური შოუ შემოგთავაზა და ზუსტად იგივე შეგვიძლია მოდაზეც ვთქვათ, რომ ეს აღარ არის ხო, ნუ რაც ვთქვით, სხვა როგორც სხვა პრემიერებზე მიდიან და უკვე სამოსილომაზეზე კი არა, ზრუნავენ იმაზე, რომ რაღაც ეპატაჟურები იყვნენ, პრინციპში დეფილეც უკვე გახდა ესეთი, რომ მხოლოდ სამოსის ჩვენება აღარ არის გარკვეული შოუს ელემენტები აუცილებელია, რომ რომელი უფრო საინტერესო წარადგენს თავის ნამუშევარს. საინტერესოა. გავაგრძელოთ. ხვალ მსოფლიო საოპერო სამყაროს ქართველი ვარსკვლავი ანიტა რაჭველიშვილი პირველად საქართველოში პროფესიულ შეხვედრას გამართავს. შეხვედრის თემა არის ვოკალური ტექნიკა, პრობლემები და მისი გადაჭრის გზები. ეს არ იქნება ტრადიციული მასტერკლასი, შეხვედრის უშუალო მონაწილე სტუდენტებს არ დასჭირდებათ კონკრეტული ნაწარმოებების მომზადება ან შესრულება. მათ და ყველა დამსწრეს ექნება შესაძლებლობა ჩაერთოს ინტერაქციულ პროცესში. ანიტა ისაუბრებს ვოკალურ პრობლემებზე და გაგიზიარებს საკუთარი მოღვაწეობის გამოცდილებას საოპერო სფეროში. ასე რომ ბევრი დაინტერესდება დარწმუნებული ვარ ამ შეხვედრით და მიიღებენ ანიტას გამოცდილებას. თუ პეტრეზის 10 ნომერთან გაივლით, აუცილებლად დაინახოთ მამუკა ჩაჩხიანს და ერთით მოსარგებლე რუსიკოს, რომლებიც ერთად თაფლის გასაყიდად გამოდიან. ეს არის ნამდვილი სიყვარულის ისტორია, რომელიც უკვე 30 წელზე მეტი აგრძელდება. ახალი წლის ღამეს მამუკას და რუსიკოს ოჯახის კიდევ ერთი წევრი შეემატა წყვილმა სახლში ტრავმირებული ძაღლის სახელად ციყვი შეიფარა. ნახოთ სალომე მომცემლიძის სიუჟეტი.
რასაც ქვია, აი ბოლომდე თუ გიყვარს, როგორიც არის, ესეთი უნდა გიყვარდეს. არ აქვს მნიშვნელობა ის დადის თუ არ დადის. ეს ადამიანი ეს არის ჯაღლი. აი ესეთი ისა გვაქვს ჩვენ სიხანი. ხო. ორი შიშიმუპირი მყავს სახში ხა. მე დავარქვი ხა ამათ. იცნობდეთ, მამუკა და რუსიკო ჩაჩხიანებს ვის ოჯახსაც ახალი წლის ღამეს ახალი წევრი შეემატა. მეტისის სახელად ციყვი გასულ წელს ქუჩაში ცხოვრობდა. ავტომობილი დაეჯახა და ტრამვის შედეგად გადაადგილება დამოუკიდებლად აღარ შეუძლია. მამუკამ და რუსიკომ ძაღლის სახლში წაიყვანეს. ოჯახში ჩვენთან შემოვიდა 21 დეკემბერს ზუსტად. როტვე ნახატზე შევხვდით ერთად. ყველაზე სასიამოვნო იყო იცით რა? აი რომ ვიგძენი ის რომ დახმარება როგორ ჭირდებოდა, რომ ვიცოდი როგორ უჭირდა ამას. სიმართლე გითხრათ, აი ჩემ თავს უკვე აღარ განვიცდები მე რომ სულ დამავიწყდა ჩემი თავი რომ ამ მდგომარეობაში ვიყავ. იმდენად შემებრალა და იმდენად შემეცოდა რომ ვცდილობდი ყველანაირად დახმარება გამიწია. რომ შევედი და იქ იყო ძაღლები და აი ეს ძაღლი, აი ეს ციყვი ხო, ისეთი თვალებით გვიყურებდა, ისეთი თვალებით რომ იმის იქ დატოვება არ ვიცი რა, როგორ იქნებოდა და რო წამოვიყვანეთ, აი ხო გეუბნებით სახში რომ მოვიდა, არც ჯეროდა, არც ამას ჯეროდა, არ ჩვენ გჯეროდა, ჩვენც წამოვიყვანეთ იქედან. მე ერთი პატარა კეთილი საქმე გავაკეთეთ და ესე რო თქვა რა. და გახარებულები ვარ ჩვენც მაინც. ლეჩხუმის რაიონში ფუტკრები ყავთ და თაბლს აწარმოებენ. ზამთარში თბილისში ჩამოდიან და ყიდიან. ეს არის მათი ერთადერთი შემოსავლის წყარო. ძაღლი ყოველდღე მათთან ატარებდა და სახლამდე აცილებდა. ასე დაიწყო მათი ურთიერთობაც. პირველად ციყვი გავიცანით ქუჩაში, სადაც ჩვენ ყიდით თაბსა. მოვიდა ჩვენთან. ნუ წავეთამაშე, მოვეფერე და პატარა საჭმელი მივეცი. რომელსაც ჩვენ ავჭამდით. და მის მერე, აი როგორ გითხრათ, თითქოს დაბარებული ვით ყოველ დღე, როცა ჩვენ მივდიოდით, ესეც მოდიოდა ჩვენ და არ ვიცი საიდან გებულობდა რომ ჩვენ იქ მივდიოდით, იმ წუთში ჩვენთან გაჩნდებოდა და მთელი დღე იყო ჩვენთან ხომ. საქმე იმაშია რომ ჩვენ მეუღლე ეძახის მუსკუსიას და ეს მუსკუსია დარჩა სახელად და ყველაზე კარგი კიდევ ის არის რომ მეც მუსკუსიას მეძახის და უკვე ვეღარ ვარჩევ ხოლმე ხალხა რომელს ეძახის ძაღლს თუ მე. ეს არის ჩვენი პატარა ალბომი, ჩვენი სიყვარულის ალბომი. რუსიკოს და მამუკას სიყვარულის ისტორია ჰოლივუდში, რომელიმე რეჟისორს ან სცენარისტს რომ მოესმინა, აუცილებლად რომანტიულ ფილმს გადაიღებდა. ერთმანეთი 30 წლის წინ გაიცნეს და ყველაფერი სწორედ მაშინ დაიწყო. ჩემ თანამშრომელს უთხარი ერთი კაი გოგოს ნომერი მომეცი მეთქი. მომცა ამისი, მაგრამ არ მითხრა იმან. ეს როგორ მდგომარეობაში იყო. მე მგონი ხა ჩვეულებრივად დაადეს ყველაფერი და მეც ავდექი დაურეკე. ძალიან ისე თბილად ველაპარაკე. და შემდეგ უკვე დაინტერესდა გაცნობდით. შეხვედრა მინდოდა, შეხვედრით ეს არ წამოვიდა. მე უკვე ისე მქონდა საქმე რომ ვეღარ გავდიოდი სახლიდან გარეთ, უკვე აღარ შემეცნო და ესე იგი 2 კვირის შემდეგ ახლდებოდა ჩემი დაბადების დღე. ზუსტად ეს მომივიდა აზრად რომ მეთქი დაპატიჟი თქო. უბრალოდ მომეწონა იქ. მომეწონა კი არა, მესამე დღეს 3 დღის მერე უკვე ოფიციალურად უთხარი რომ უნდა მომეყვანა ცოლად. ეგრევე მიმითითა კარებისკენ 14 წლის მერე უკვე მე ჩამოვედი თბილისში, გამახსენდა ამის ნომერი. მარტო ამის ნომერი. დაურეკე და როგორი ის ხმა მესმის იცით ტელეფონში, აი სასოწარკვეთილი ადამიანისა. და მივხვდი ამის მდგომარეობა ხა როგორ არის, რანაირად არის და ერთი უთხარი უსო გამოვალ მეთქი რა. და გნახავ მეთქი, ნუ დაველაპარაკები მეთქი. მივედი და სახში რო შევედი, ჯერ ვათვალებდი სად არის რუსო და რუსო იყო აი სადღაც კუთხეში, ისე რომ არც აჩანდა. ხო და დაველაპარაკე და თავში მომიდა ერთი აზრი იმ მომენტში რომ მოდი ამას გამოვიყვან მდგომარეობიდან მეთქი და წაყვანა დავიწყე მეტეხის სტადაში მამა აკაკისთან.
რო გამოცოცხლდა და ხა დაიწყო ცოტა აი ტიტკინი რაღაცა ესე და ამ დროს რა ხდება იცით აი უთხრა არ უთხრა ხელმეორედ არ მინდა რომ გული ვატკინო გაიმე აი ეს ყველაფერი რომ ჩაფიქდეს და რაღაცა და იქნებ არ შეიძლება და ბოლოს მაინც გადავწყვიტე რომ მეორე დღეს უთხრა და მეორე დღეს მივეცი ჯვარი და უთხარი კიდევ და დედამისმა თავი გაიგიჟა არაო როგორ შეიძლებაო ეს ყველაფერი და მოკლედ მე ამიგძალეს იქ მისვლა რა ეგრე გამოვიდა და ეხლა მე ეს როგორ გამომეყვანა ეს ვერ დადიოდა ხო მე ისე ვერ მივდიოდი და თითქმის მთელი 2 კვირა როგორ მახსოვს ზუსტად ეს პერიოდია იანვარია აი ზუსტად ეს მომენტი იყო რომ დავრეკე მამუკა თუ მოხვალ ეხლა მოხვალ თუ არ და მე ჩათვალო ვეღარა მეთქი და ასე გავიყარე სამი ვართ ეხლა და კარგად ავართ შევეწყოთ ერთმანეთსა. თუ პეტრიძის 10 ნომერთან გაივლით, აუცილებლად დაინახავთ მამუკა ჩაჩხიანს და ეტლით მოსარგებლე რუსიკოს პატარა მეტისთან ერთად, რომლებიც ერთად თაფლის გასაყიდად გამოდიან. გავაგრძელებთ განაცემის მთავარი თემით. დღეს ჩვენი მთავარი თემა არის ნარკოტიკები და მათ მოხმარებასთან დაკავშირებული საფრთხეები. ცოტა ხნის წინ აქტიურად საუბრობდნენ თითქმის საქართველოში გამოჩნდა ახალი ნარკოტიკი, რომელსაც მთელ მსოფლიოში იცნობენ როგორც ერთ-ერთ ყველაზე საშიშ ნარკოტიკს, GHB-სა და სხვა ნარკოტიკულ საშუალებებზე ვისაუბრებთ ექიმ-ნარკოლოგთან, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორთან, ხათუნა თოდაძესთან ერთად. ქალბატონო ხათუნა, მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. დავიწყოთ ამ საშუალებაზე საუბარი GHB. თითქოს ახალია, ასე შეფასდა, ხო, ახალი საშუალება, თუმცა საქართველოს ბაზარზე მანამდეც ყოფილა შემთხვევები, ხო, მისი გამოჩენის. რა ვიცით მასზე? მოგესალმებით. საერთოდ 21 საუკუნის დასაწყის აი ამ პერიოდს დღემდე უწოდებენ ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებების ერას. თუმცა ძალიან ბევრი სპეციალისტი ხუმრობს ხოლმე, რომ ბევრი ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება ეს კარგად დავიწყებული ძველია. ესეთი არის დაახლოებით GHB, რომელსაც 10 წლეულების ისტორია აქვს. კი, რაღაც ამოვიკითხე, რომ 60-იან წლებში ანესთეზიისთვის გამოიყენებოდა, 80-იან წლებში წონის დასაკლებადაც, ვიცი. წონის დასაკლებად ნაკლებად უფრო სტიმულატორები გამოიყენება ხოლმე, თუმცა ანესთეზიისთვის და სედაციისთვის გამოიყენებოდა, სამედიცინო მიზნებისთვის გამოიყენებოდა, მათ შორის საბჭოთა კავშირშიც. ანუ ჩვენთანაც იყო საქართველოშიც. ძალიან საშიშად იცნობენ, ხო, როგორც მკვლელ ნარკოტიკს ესე მოიხსენიებენ მას. თუ ყოფილა თქვათ მანამდე, თქვათ კლუბებში გამოყენებული, თუ მხოლოდ ახლა ახალი წლის დღეებში გამოჩნდა ის. ჩვენი ინფორმაციით, ბოლო წლების განმავლობაში შიგადაში გჩნდება ქართულ ნარკობაზარზე GHB. რომელიც წარმოადგენს პრაქტიკულად კლუბურ ნარკოტიკულ საშუალებას, განსაკუთრებით იმ ფორმით, რომელთაც მოიხმარება გართობის მიზნით, ეს არ არის ძირითადად არაინექციური ნარკოტიკია, მაგრამ შეიძლება მისი დოზის გადაჭარბებამ ან მისმა მიღებამ სხვა ნარკოტიკულ საშუალებებთან და განსაკუთრებით ალკოჰოლთან ერთად ნამდვილად გამოიწვიოს ძალიან სერიოზული გართულებები, მათ შორის გამოიწვიოს სიკვდილი და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია გარკვეული შემთხვევები წინა წლებში. წავიკითხე სტატისტიკა, ამერიკის შეერთებულ შტატებში რაღაცა პერიოდის განმავლობაში 16,000 ადამიანია ამ ნარკოტიკით გარდაცვლილი. რას უთყავს რომელ ორგანოებს? რატო ხდება, როდის ხდება სასიკვდილო ნარკოტიკი? ანუ რა გზებს გადის ადამიანი და ვთქვათ, როდის მოდის ეს ისეთი შედეგი, ცუდი შედეგი სამწუხაროდ, რომლის სტატისტიკაც არ აქვს დაბალი საქართველოში. GHB, ანუ გამა ჰიდროქსიბუთირის მჟავა ეგრეთ წოდებული და მისი ანალოგები, იმიტომ რომ მხოლოდ ეს ნარკოტიკი არ არის ხოლმე აი ამ სახელით, კიდე მისი მსგავსი ნარკოტიკებიც იგულისხმება ხოლმე, მაგალითად GBL-ი, ეს გახლავთ ნარკოტიკული საშუალებები, რომლებიც დეპრესიულად მოქმედებენ, ანუ თრგუნავენ თავის დეპრესანტებია, თრგუნავენ თავის ტვინის ფუნქციობას და განსაკუთრებით ისინი მოქმედებენ სუნთქვის ცენტრზე, ისევე როგორც დეპრესანტების უმრავლესობა. ეხლა GHB-ს გართობის მიზნით, ასე ვთქვათ, მიღებას აქვს რა თქმა უნდა თავისი მიზნები, იმიტომ რომ მცირე დოზებით და ასე შემდეგ ის იწვევს რა თქმა უნდა ეიფორიას, რაც არის მთავარი მიზანი ნებისმიერი ნარკოტიკული საშუალების მიღების, მაგრამ
ძალიან რთულია ამ ნარკოტიკული საშუალების სწორი დოზის განსაზღვრა, ასე ვთქვათ, ანუ რომელი დოზა არ გაგხდის ცუდად, არ იმოქმედებს შენზე ცუდად. და თანაც ძალიან კონკრეტულად ადამიანზე, ადამიანის ორგანიზმზე, შეწოვის ფუნქციებზე არის დამოკიდებული და შემდგომ გარდა ამისა, ვთქვათ, თუ ადამიანს რაღაცა სხვა დაავადება აქვს, ვთქვათ, თირკმლის ღვიძლის შეიძლება არ იცოდეს ამ დაავადებაზე, ხო, აბსოლუტურად და გარდა ამისა თავად თვითონ GHB როგორ იმოქმედებს მასზე ეს კონკრეტულად შეიძლება ადამიანმა არ იცოდეს. გარდა ამისა სხვადასხვა დროს ერთსა და იმავე ადამიანსაც, მასაც კი ვისაც გამოცდილი აქვს, შეიძლება სხვა პერიოდი დასჭირდეს, თქვათ იმისთვის, რომ GHB-მ დაიწყოს მოქმედება. ეს თქვათ დამოკიდებულია იმაზე, საკვები აქვს მიღებული, რა საკვები აქვს და ასე შემდეგ. ამიტომ თუ წესით დარიგით სადღაც 10-30 წუთში უნდა უკვე ზემოქმედება დაიწყოს პერორალურად, ანუ დალევით მიღებულმა ამ ნივთიერებამ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება გახანგრძლივდეს ეს პერიოდი. როგორც წესი ამ დროს ფიქრობენ, რომ ან დოზა იყო არასაკმარისი, ან ვთქვათ ნარკოტიკი არ იყო კარგი ხარისხის ბჭყალებში და ამატებენ ხოლმე კიდევ დოზას. ეს არის ერთ-ერთი პრედიქტორი ზედოზირების, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე კუმულირება ხდება ერთდროულად ამ ორი დოზის და ძალიან სახიფათოა GHB პლუს ალკოჰოლი, იმიტომ რომ ორივე მოქმედებს, ალკოჰოლიც არის დეპრესანტი, ორივე მოქმედებს სუნთქვის ცენტრზე, აძლიერებენ ერთმანეთის აი ამ ორმაგი ძალებით მოქმედებას, დიახ, და უფრო მეტი შანსია და უფრო მეტი რისკი არის ამ შემთხვევაში იმისთვის, რომ ადამიანი გახდეს ცუდად და სამწუხაროდ, კარგია რომ იშვიათ შემთხვევებში, მაგრამ შესაძლებელია ლეტალური გამოსავალიც, ანუ სიკვდილიც. გარდა მხატვრობა, იყო საუბარი, რომ ახალი წლის დღეებში ძალიან გახშირებული იყო მომართვიანობა. ანუ რაღაც სადღესასწაულო დღეებში დღეები ხდება ხოლმე იმის მიზეზი, რომ თქვათ, უფრო მეტად ხდება მოხმარება ამ მსგავსი საშუალებებით. უპირველეს ყოვლისა, მინდა გითხრათ, რომ სამედიცინო დაწესებულებების მონაცემებით რაღაც ესეთი ძალიან გახშირებული ნამდვილად არ იყო, თუმცა რამდენიმე შემთხვევა აღინიშნა, როგორც ამბობენ ჩვენს დაწესებულებაში, მაგალითად ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრში ამ ტიპის პაციენტი არ შემოუყვანეთ, ისინი ძირითადად ხვდებიან ხოლმე უფრო სასაბო დახმარების და ემერჯენსის რგოლებში, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ ნებისმიერი საზეიმო განწყობის მქონე პერიოდი არის, რა თქმა უნდა, მაღალი რისკის პერიოდი იმისთვის, რომ ადამიანმა მოიხმაროს ალკოჰოლი, ნარკოტიკული საშუალებები და ამ დროს გაცილებით მეტი სიფრთხილეა და პრევენციაც ალბათ საჭირო წინასწარ. ასაკი, ანუ ძირითადად რა ასაკის ადამიანები. და ძალიან შემაშფოთებელია გაიროს 2018 წლის გლობალური ანგარიში, სადაც ადრეულ ასაკად 12-14 წელი არის დასახელებული. გვიანი მოზარდობის პერიოდი ეს არის 14-17 წელი და პიკური მაჩვენებელი არის 18-25 წლის ასაკი, როდესაც ახალგაზრდები ინტერესდებიან ნარკოტიკული საშუალებებით. დაახლოებით იგივე არის საქართველოში ჩატარებული კვლევების მიხედვით, ოღონდ GHB-ს არ ეხება ზოგადი სტატისტიკა. სადღაც 13-14 წლის ასაკში და საშუალოდ 16 წლის ასაკში იწყებენ ადამიანები ნარკოტიკული, ისინი ვინც სინჯავენ, რა თქმა უნდა და საბედნიეროდ, რა თქმა უნდა, ეს არის უფრო ნაკლები მოსახლეობის ნახევარზე ნაკლები, სადღაც 30-35% სინჯავს ცხოვრების განმავლობაში სხვადასხვა ნარკოტიკულ საშუალებას და ძირითადად ეს მაინც ხდება ხოლმე უფრო ახალგაზრდა ასაკში, ეს არის თინეიჯერობა და შემდეგ უკვე ცოტა უფრო მძიმე ნარკოტიკული საშუალებები მოიხმარება ხოლმე, სინჯავენ სადღაც 20 წლის ასაკში, 20-დან 25 წლის ასაკამდე ესე. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც უფრო ადრეც აქვთ გასინჯული. განსაკუთრებით ეს ეხება ინექციურ ნარკოტიკულ საშუალებებს, ვინაიდან ინექციამდე მისვლას
გარკვეული პერიოდები აქვს, ეტაპები? ხო, დრო ჭირდება ხოლმე, მაგრამ ახლა ყოლია პაციენტები, რომლებსაც პირდაპირ თქვათ ინექციური ნარკოტიკებით დაუწყიათ თავიანთი კლასიფიკაცია რო გავაკეთოთ, აი მარტივი, რა სახის ძირითად რა სახის ნარკოტიკების მოხმარება ხდება დღეს საქართველოში? დღეს საქართველოში სამწუხაროდ ისევე როგორც მთელ მსოფლიოში ძალიან ბევრი სხვა ნარკოტიკული საშუალებაა და როგორც გითხარით, პირველ რიგში ეს არის ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებები, რომლებთანაც ბრძოლა დღესდღეობით აი გაეროს ერთ-ერთი პირველი სამიზნეა, მაგრამ პრიორიტეტია ამისთვის მათ ჩამოაყალიბეს ადრეული გაფრთხილების სისტემაც, რომელზეც მუშაობს მთელი მსოფლიო, თუმცა ძალიან რთულია საერთოდ ნარკოდილერებს დაეწიო, ასე ვთქვათ, მათ ფანტაზიაში და იგივე ვთქვათ, მარკეტინგის მეთოდების გამოყენებაში. თუ აი ესე დავყოფთ მარტივად, ყველაზე მარტივად არა ნარკოტიკულ საშუალებებს შეიძლება გამოვყოთ სამი ჯგუფი. პირველი ეს არის სტიმულატორები, რომლებიც იწვევენ თავის ტვინის ფუნქციების აწევას, ასე ვთქვათ, სტიმულირებას, გააქტიურებას, მათ შორის ფიზიკური აქტივობის მომატებას, სხვათა შორის ინტელექტუალური კოგნიტური ფუნქციების, ანუ აზროვნების საუბრის და ასე შემდეგ. მხოლოდ ეს რა თქმა უნდა დროებითია, იმიტომ რომ მე ეს ყველაფერი უკვე როდესაც მოქმედებს ალბათ, ხო, ანუ ეს მაქსიმალურად ჩადებული რესურსია. თუ გაქვთ ნანახი Wall Street-ის გელი, იქ არის ძალიან კარგი მაგალითი ამისა, როგორ შეიძლება დაეხმაროს თქვა სტიმულატორი რაღაცა პერიოდში ადამიანს. ხო, მე როგორ ხდება დოზების მატება და რა შეიჭრებს ადამიანს. პირიქით როგორ ხდება ის ლუზერი, სწორედ იმის გამო, რომ მან ნარკოტიკული საშუალებები ჩართო თავისი რაღაცა მიღწევებისთვის. მეორე, ხო, აი ამ ჯგუფში შედის ძირითადად, ეს არის კოკაინი, ამფეტამინები, მეტამფეტამინები და ისეთი ნარკოტიკული საშუალებები, ერთი მაგალითად, რომელზეც დამოკიდებული მეცვარე და ეს არის კოფეინი. მაგრამ კოფეინი და ნიკოტინი მაინც შედარებით მსუბუქია, თუმცა ისინიც მიეკუთვნებიან სტიმულატორებს. იმიტომაც დილაობით გვინდა ყავა, ხო, ეს საჭიროა. ითხოვს ორგანიზმი. იმიტომ რომ ცოტა გამოვფხიზლდეთ და უფრო ეს აქტიურები გავხდეთ. მეორე ჯგუფი ეს გახლავთ დეპრესანტები, ანუ ისინი მოქმედებენ თავის ტვინის დათრგუნვის, ბევრი სხვა ფუნქციის დათრგუნვის მიმართულებით, თუმცა რა თქმა უნდა ისინი იწვევენ ეიფორიას და როგორც გითხარით, ნებისმიერი ნარკოტიკი მიიღება იმისთვის, რომ ადამიანმა არაბუნებრივი სიამოვნება მიიღოს, არა? ამ ჯგუფის ძირითადი წარმომადგენლები ეს არის ოპიოიდები, მათ შორის ჰეროინი, მორფიუმი, ვთქვათ იგივე ეგრეთ წოდებული კრაკაძილი, რაც იყო ჩვენთან, ხო, ესეც აი ამ ჯგუფის წარმომადგენელია, ალკოჰოლი და სედატიური საშუალებები, საძილე საშუალებები, ეს არის ყველაფერი სწორედ დეპრესანტები, მათ შორის ეს GHB, GBL, ისინი სწორედ ამ ჯგუფში კი და კიდე ერთი და მესამე ჯგუფი ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ფსიქოდელიური საშუალებები, რომლებიც ძირითადად იწვევენ აღქმის, გარემოს აღქმის და შინაგანი აღქმის შეცვლას, ილუზიებს, ჰალუცინაციებს და წამყვანი, ასე ვთქვათ, აი ამ ყველაზე გავრცელებული აი ამ ჯგუფიდან არის მარიხუანა, თუმცა არის სხვა ნარკოტიკული საშუალებები. მადლობა ქალბატონ ხათუნა და თავი რაც უნდა ვთქვათ 2015 წლიდან მე მგონი, ხო, სასტრაფოს გამოძახების შემთხვევაში ან 2014 წლიდან. ამაზეც უთხრათ, ხო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. 2014 წლიდან ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით ექიმები, სამედიცინო პერსონალი აღარ არის ვალდებული, რომ დოზირების შემთხვევაში გამოიძახოს პოლიცია და პირიქით შესაძლოა დროულ ჩარევას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, ხო და ამიტომაც ეს მესიჯი გაკეთდა იმისთვის, რომ ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადარჩენილიყო, ვინაიდან სწორედ პოლიციის შიშით ძალიან ხშირად ახლობლები არ იძახებდნენ ხოლმე ექიმებს იმ დროს, როდესაც ადამიანის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დგებოდა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ინფორმაციებისთვის. ჩვენ კი გავაგრძელებთ გიორგი ცხადაძესთან ერთად და ნახავთ წიგნების ბეჭდის პროცესს მისი დახმარებით პირდაპირ სტამბიდან. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა გიორგი. დილამშვიდობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ეკა, მერაბ და ნიკა. ესე იგი, ჩვენ წინა ჩართვაში უკვე დავბეჭდეთ წიგნები. ახლა გადმოვინაცვლეთ მეორე სართულზე, სადაც ქალბატონი მზია გვეტყვის, რას გავაკეთებთ. ქალბატონო მზია, დილამშვიდობისა, კიდევ ერთხელ და მადლობა რომ გვასმენძლობთ. რას ვაკეთებთ ახლა ჩვენ აქ? ჩვენ ახლა ვკრიფავთ. ანუ დაიბეჭდა დაბლა, ის მე იკეცება საკეთს მანქანაზე და მე ფორმების მიხედვით ვალაგებ და მე ვკრიფავთ და ერთი წიგნი
როგორ აბა შეიძლება მეც რომ ავკრიფო? თქმა უნდა შეიძლება. აი. როგორ უნდა გავაკეთო? ცხელი 1 აი მე საკმაოდ რთულია ზვიად, როგორ რთული ყოფილა 2 3 4 5 6 7 სწრაფად და ყურადღებით აქ თავარია ის სწრაფად და ყურადღებით იმედია გვერდებს არ ავურევთ ესეც ჩვენი აი ეს ციგნი აკრეფილი აბა რა ციგნი ავკრიფეთ თეა გვასალიას ესპანური ენის გრამატიკა რომელიც უკვე გარეკანში მოთავსდება აი შემდგომ დანადგარზე რომელზეც პირველ ბლოკში ჩვენ მქონდა საუბარი კარგია რომ ეს ციგნი მომზადდა თეა გვასალიამ დაწერა ჩვენმა შესანიშნავად თარგმნელმა ქართველი მკითხველები განებივრებული ვართ ესპანური ენიდან წყინვალე თარგმანებით მერი ტიტვინიძის თეა გვასალიას ლანა კალანდიას ელზა ახვლედიანის და აი ახლა უკვე ესპანური ენის სახელმძღვანელოც გვაქვს გრამატიკული ალბატონი არებით უკვე გარეკანში თავსდება და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ აი აქ ნახოთ უკვე საბოლოო სახით ეს ესე იგი აქ ხედავთ როგორ მზადდება საბოლოო სახით თუმცა ამას სჭირდება შემდეგ ჩამოჭრა ხო როგორც ვიცით ზუსტად ბოლო ვერსიაში უკვე ბოლო კომპონენტი ეს არის რომ ჩამოიჭრას აი საბოლოო სახეს და ფორმას ჩამოჭრილი სახით იღებს ესა თუ ის წიგნი და აი მაყურებელი ხედავს თუ როგორ ისმება თეა გვასალიას ესპანური ენის გრამატიკის ახალი ტირაჟი ესეც ჩვენი წიგნი ესეც ჩვენი წიგნი ცხელი ასე რომ მინდა ზურაბ გურულისა ეს ბოლო ნაშრომი ვართ და არა ვართ ჯალალედინ რუმის შემოქმედებაზე სულ ახალი წიგნია ზურაბ გურულის ტრილოგიის დასკვნითი ნაწილი მისი ბესტსელერი რომანის პილოტ-ყდიათში, შემდგომ ედგარ ალან პოს თარგმანები და ეს ჯალალედინ რუმის პოეზია შესანიშნავი წინასიტყვაობით, ერთი სიტყვით, ბევრი ახალი წიგნი მზადდება ინტელექტისა და არტანუჯის და არა მხოლოდ ამ გამომცემლობების, სხვა გამომცემლობებისაც სტამბადამანში და გადის აი ამ საფეხურებს. ძალიან დიდი მადლობა სტამბადამანს. ესეთი ამბები ხდება ჩვენთან პირდაპირ ეთერში, ვნახეთ როგორ მზადდება წიგნები და თუ შეიძენთ ამ წიგნებს ჩვენი დამზადებულიც კი შეიძლება იყოს. ასეთი ამბებია ჩვენთან, მე მშვიდობიან დღეს გისურვებთ და მშვიდობიან კვირას. ეკა მერაბ შენც რა თქმა უნდა, კარგ დასაწყისს გისურვებთ მნიშვნელოვანი კვირის. დაგემშვიდობებით. ენერგიული დასაწყისი უნდა იყოს აუცილებლად. ამას ვუსურვებთ ჩვენს მაყურებელს. დილის გადაცემა ამით დასრულებულია. დაგემშვიდობებით ჩვენ ხვალ დილამდე რუის ნახევრიდან ვიქნებით ისევ თქვენთან ერთად 10-ზე კი ფორმულა ნიუსი ჩემო გვერდება სალომე ნინოა. ნახვამდის. ნახვამდის ხვალამდე.